გამარჯობათ, დღეს შაბათია 21 საათი, ეს კი ნიშნავს იმას, რომ ტელეკომპანია კავკასიის პირდაპირ ეთერში პოლიტიკური თამაშები დაბრუნდა. ჩვენი დღევანდელი სადებატო თემაა ეროვნული ევროინტეგრაციის პოლიტიკა. ჩვენი მოდებატე გუნდები კი არიან ახალგაზრდა ლეიბორისტები და თავისუფალი დემოკრატების ახალგაზრდული ორგანიზაცია. ჩვენ დღევანდელ დებატებს, ისევე როგორც ყველა დებატს, ყავს საჯები, ესენი კი დღეს არიან ქალბატონი თამარჩიქოვანი, ბატონი გაულაგიკიანი, ბატონი გიორგი გობრონიძე და ქალბატონი თეუნა მაჭარაშვილი. გუნდები შეთანხმდნენ, რომ დებატს დაიწყებენ ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატები. გთხოვთ ტრიბუნასთან 4 წუთი გექნება თემის წარსადგენად. მოგესალმებით ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატები მირანდა ფუტკარაძე მივესალმები დამსწრე საზოგადოებას, პატივცემულ ექსპერტებს, ჩვენს ოპონენტ გუნდს და ტელემაყურებელს. საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე გარკვეულ წარმატებებს მიაღწია. ამის დასტურია აღმოსავლეთ პარტნიორობის და შემდგომ უკვე ყავლისმომცველი ასოცირების ხელშეკრულება. ვიზა ლიბერალიზაცია, ღრმა და ყავლისმომცველი სავაჭრო ხელშეკრულება. მიუხედავად გარკვეული წარმატებისა და იმ რეფორმებისა, რომელიც საქართველოს განახორციელა, არსებული გარემო ვერ უზრუნველყოფს იმ გამოწვევებს, რომელიც ჩვენს წინაშე დგას. Freedom House-ის ბოლოდროინდელი კვლევით ზოგადი დემოკრატიული მაჩვენებელი არ შეცვლილა და საქართველოს კვლავ რჩება ნახევრად დემოკრატიული ქვეყნების სიაში. კვლევაში წარმოდგენილი 27 ქვეყნიდან ჩვენი ქვეყანა მე-17 ადგილს იკავებს. აქედან გამომდინარე საჭიროა პოლიტიკური ნება, რომ ქვეყანაში დამკვიდრდეს კანონის უზენაესობა და არ იყოს შერჩევითი სამართალი. პროკურატურა გახდეს დამოუკიდებელი და იყოს სრულიად არაპოლიტიზირებული, რაც დააჩქარებს ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებასა და ევროინტეგრაციას. ევროკავშირთან მოლაპარაკებების პარალელურად უნდა მოხდეს ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული კანონმდებლობის შესწორება, საკანონმდებლო ბაზის სრულყოფა და დაახლოება ევროკავშირის კანონმდებლობასთან. ჩვენ გთავაზობთ სტრატეგიას, რომელიც ევროკავშირში შესვლის პროცესს დააჩქარებს. ჩვენი მიზანია გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. აუცილებელია სახელმწიფომ ყველაფერი გააკეთოს საქართველოს პოლიტიკური, სოციალურ-კულტურული და კულტურული ინტეგრაციისთვის, რამე თუ ევროკავშირი პირველ რიგში ეს არის ორგანიზაცია, რომლის წევრობისთვისაც აუცილებელია იყო იმ ღირებულებების მატარებელი, რაც მისაღებია დასავლეთისთვის. ქვეყანა ვალდებულია იცავდეს თავისუფლებას, იყოს დემოკრატიული და უზრუნველყოს ადამიანის უფლებები და ძირითადი თავისუფლებები. ჩვენ ვაპირებთ ევროპული ქვეყნების გამოცდილების გაზიარებას, მაგალითად ბალტიისპირეთისა და ვიშეგრადის ქვეყნები. მათთან მჭიდრო კომუნიკაცია დაგვეხმარება ინსტიტუტების განვითარებაში, რაც არის გარანტი იმისა, რომ საქართველოს გახდეს დემოკრატიის მაღალი მაჩვენებლის ქვეყანა. სასამართლო და მედია სივრცე ჩვენი ხელისუფლების პირობებში გახდება სრულიად დამოუკიდებელი და მასზე ზეწოლა დაიშლება კანონის სრული სიმკაცრით. პროცესები გახდება გამჭვირვალე და საქართველოს თითოეულ მოქალაქეს ექნება იმის განცდა, რომ სახელმწიფო უზრუნველყოფს მისი უფლებების დაცვას, ყველა სახის დისკრიმინაციისა თუ უფლებების რღვევის შემთხვევაში. ევროკავშირი საქართველოს მისცემს უსაფრთხო გარემოში არსებობის საშუალებას. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ქვეყნის ნაწილი ოკუპირებულია, ეს ხელს ვერ შეუშლის ევროკავშირში გაწევრიანებას. ოკუპირებული ტერიტორიით შეძლო კვიპროსმა გამხდარიყო ევროპული ოჯახის წევრი. ევროკავშირი უფრო მეტ აქტიურობას გამოიჩენს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის კონფლიქტის დარეგულირების საკითხში. ლისაბონის ხელშეკრულება ამის გარანტია, რადგან ერთ-ერთი პუნქტი ეხება უმაღლესი წარმომადგენლობის ფუნქციას, რომელიც გულისხმობს მოლაპარაკებების გზით წარმოებას მესამე მხარესთან და ევროკავშირის პოზიციის დაცვას საერთაშორისო ორგანიზაციებთან და კონფერენციებზე. ეს ყოველივე კი მოგცემს იმის საშუალებას, რომ რუსეთმა ტოლსტორად აღიქვას და არამის გავლენის სფეროდ. ასევე ევროკავშირის ინტეგრაცია რუსეთს აიძულებს შეარბილოს პოლიტიკა საქართველოსთან მიმართებაში. ასევე უსაფრთხოების კუთხით უმნიშვნელოვანესი დოკუმენტია მაასტრიხტის ხელშეკრულება. ეს ძირითადი დოკუმენტი კი კიდევ ერთი გარანტია ქვეყნის უსაფრთხოებისთვის. ევროინტეგრაციისთვის ასევე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია დიპლომატიური კორპუსის ჩართულობა პროცესებში, რადგან მოხდეს ევროპული სახელმწიფოებისათვის იმ რეფორმების გაცნობა, რომელიც ქვეყანაში გატარდება. ამ კუთხით ვაპირებთ გავაძლიეროთ დიპლომატიური კორპუსი და ლობი ევროკავშირში. ევროკავშირში გაწევრიანება დამყარებულია ორ მხრივ სარგებელზე, რაც გულისხმობს საქართველოს ვალდებულებებს. საქართველო მონაწილეობს ევროკავშირის მისიაში ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში. ასევე ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული მდებარეობა გვაძლევს იმის პოტენციალს, რომ ევროკავშირისთვის მიმზიდველი გავხდეთ ტრანზიტული თუ რეგიონალური პოლიტიკური სტაბილურობის კუთხით. უმნიშვნელოვანესია ევროკავშირის შესახებ ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისათვის, რათა მოხდეს იმ ღირებულებებზე და დივიდენდებზე საუბარი, რომელსაც საქართველო მიიღებს ევროკავშირში გაწევრიანების შემთხვევაში. აუცილებლად მიგვაჩნია სახელმწიფო მაწარმოოს სწორი, აქტიური კამპანია ევროკავშირის მნიშვნელობისა და გამოწვევების შესახებ, რომელიც მედიისა და უშუალო კომუნიკაციის საშუალებით უნდა მიეწოდოს მოსახლეობას. განათლების სისტემამ უნდა უზრუნველყოს საშუალო და უმაღლეს სასწავლებლებში აქტიური სწავლება ადამიანის უფლებებისა და ძირითადი თავისუფლებების, ასევე ევროკავშირის როლის შესახებ ქვეყნის განვითარების პროცესში. მადლობთ. ახლა კი ვთხოვთ ახალგაზრდა ლეიბორისტებს წარმოადგინონ თავიანთი кейსი.
მოგესალმებით, სალმილ ურსმანაშვილი, ლეიბორისტული პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაცია. დღევანდელი ჩვენი დებატების თემა გახლავთ ევროინტეგრაცია. ევროინტეგრაციული საკითხები მნიშვნელოვან როლს თამაშობს საქართველოს განვითარებისა და შიდა პოლიტიკის ჩამოყალიბების პროცესში. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს გავს ევროკავშირის გაწევრიანების გზაზე და ჩვენთვის ევროპული ღირებულებები წარმოადგენს პრიორიტეტს. ქვეყნის დღის წესრიგი მიმართული უნდა იყოს ევროპული სტანდარტების დასანერგად და გასავითარებლად. ევროინტეგრაცია ცხომს სწორედ განვითარების პროცესია და ამ პროცესში ქვეყანა უნდა ცდილობდეს შექმნას ისეთი ღირებულებებისა და სტანდარტების შესაბამისი მმართველობითი სისტემები, სადაც მკვეთრად იქნება გამოხატული დემოკრატიის მაღალი ხარისხი. საქართველოს ევროინტეგრაციულ გზაზე არაერთი ნაბიჯის გადადგმა და რეფორმების გატარება უწევს. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ყურადღებია ვენეციის კომისიის რეკომენდაციები და ევროასოცირების ხელშეკრულება, რომელთა მოთხოვნებების დაკმაყოფილების შემთხვევაში საქართველოს შეძლებს ევროპული ღირებულებებისა და სტანდარტების დანერგვას. აღნიშნული ხელშეკრულებები და რეკომენდაციები პირდაპირ გვავალდებულებს მმართველობის სისტემებში მოსახლეობის მაქსიმალურ ჩართულობას. ჩვენ დავიწროვდით სწორედ იმ საკითხებზე, რასაც ქვია თვითმმართველობის ერთეულის როლი დემოკრატიული პროცესების განვითარებისა და ევროსტრუქტურებთან ინტეგრაციაში. ამ კომპონენტებში საქართველოს საკმაოდ ბევრი პრობლემა გააჩნია, რაც უარყოფით ზეგავლენას ახდენს დემოკრატიის ხარისხზე. პირველი, უმრავლესი მუნიციპალიტეტის იურიდიული საზღვრები მოიცავს ზედმეტად დიდ ტერიტორიებს და მასშტაბურ დასახლებებს. ამის თქმის საფუძველს გვაძლევს ევროპული ქვეყნების მაგალითები, რომლებიც გამოირჩევიან საქართველოს მსგავსი გეოგრაფიული და დემოგრაფიული მაჩვენებლებით. მაგალითად, თუ კი საქართველოში დღესდღეობით 79 მუნიციპალიტეტია, რომელიც მცირდება 72-მდე. ლატვიაში მათი რაოდენობა 109-ს წარმოადგენს, ხოლო ჰოლანდიაში 418-ს. მეორე, თვითმმართველ ქალაქებსა და თემებს არ გააჩნიათ ფისკალური დამოუკიდებლობა. ისინი გამათანაბრებელი ტრანსფერის მეშვეობით იღებენ თანხებს ცენტრალური ბიუჯეტიდან. უნდა აღინიშნოს, რომ გამათანაბრებელი ტრანსფერის ფორმულირება ბუნდოვანი და გაურკვეველია. მესამე, მოსახლეობის ინფორმირება ადგილობრივი ხელისუფლების უფლებამოსილებისა და კომპეტენციების შესახებ დაბალია. შესაბამისად, მათი წარმოსახვაში ხდება ცენტრალური ადგილობრივი ხელისუფლების ფუნქციების აღრევა, რის გამოც ხშირად მოსახლეობა წინასაარჩევნო დაპირებებისა და ტყუილების მსხვერპლია. აქ ირღვევა თვითმმართველობის დანიშნულების უმთავრესი პრინციპი. მოსახლეობა ვერ ღებულობს მმართველობით პროცესში ადეკვატური მონაწილეობის შესაძლებლობას. აღნიშნული პრობლემების მოგვარების გზებია. პირველი, უნდა მოხდეს არსებული მუნიციპალიტეტების მასშტაბების შემცირება და შესაბამისად რაოდენობის ზრდა. ჩვენი გადმოსახედიდან თვითმმართველი ქალაქების სტატუსის გაუქმების ნაცვლად სხვა ერთეულებსაც უნდა დაემატოს ეს პრივილეგია და 72 მუნიციპალიტეტი უნდა გაიზარდოს 90 თვითმმართველ ერთეულამდე. მეორე, თვითმმართველ ქალაქებსა და თემებს ქონების გადასახადისა და ადგილობრივი მოსაკრებელის გარდა დარჩებათ 30%-იანი წილი მოგებისა და საშემოსავლო გადასახადებისგან. ამავდროულად ფინანსთა და სამინისტრო გამჭვირვალობის მიზნით გამოაქვეყნეს გამათანაბრებელი ტრანსფერის გამომთვლელ ფორმულას და შესაბამისი ინდექსების დადგენის პრინციპს. მესამე, მოსახლეობის ინფორმირებულობის მიზნით მასირად უნდა გავრცელდეს პროპაგანდა ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლებების უფლება მოვალეობების შესახებ, როგორც ბეჭდური, ასევე ტელე-რადიო საშუალებებით. შედეგები. აღნიშნული ნაბიჯები მოგვიტანს შედეგს, რომლის მიხედვით მანძილი ადგილობრივ ხელისუფლებასა და მოსახლეობას შორის მკვეთრად შემცირდება. მეტი ადამიანი ჩაერთვა მმართველობით პროცესში, რაც უპირობოდ ევროპული ღირებულებების აღიარებისა და გაზიარებას ნიშნავს. ჩვენი ქვეყანა გახდება მეტად დემოკრატიული და საზოგადოებრივ ინტერესებზე მორგებული სახელმწიფო. ამავდროულად ეს იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი, როგორც ევროასოცირების ხელშეკრულებით დაკისრებული ვალდებულებების შესრულებაში, ასევე ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინებაში. დიდი მადლობა. მადლობთ. ახლა კი დადგა ჯვარედინი დაკითხვების დრო, რომელსაც ახალგაზრდა ლეიბორისტები დაიწყებენ. ხოთ. მოგესალმებით. ვახტანგი ბოლოთაშვილი. სასიამოვნო რეზოლუცია იყო, ძალიან მოგვეწონა ის ნაბიჯები, რომელიც განხორციელებად გინდათ, მაგრამ გვაინტერესებს კონკრეტული გზა, რომელიმე პუნქტის მოსაგვარებლად, თქვენ ზემოთხსენებული პუნქტებიდან. როგორ აპირებთ რომელიმე, ერთი დაგვისახეთ, როგორ აპირებთ მის მოგვარებას? მოგესალმებით, გიორგი ქიტიაშვილი, ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატებიდან. დიახ, ჩვენი მიზანი არის ევროინტეგრაციისკენ ახალი ნაბიჯის გადადგმა, უფრო წინ წასვლა, რომ ოდესმე შეიძლება მალე საქართველოს გახდეს ევროკავშირის წევრი და რომელი პუნქტი გაინტერესებს შეიძლება? თუ სოციალურ-ეკონომიკური ინტეგრაცია როგორ უნდა მოხდეს? სოციალური ეკონომიკური ინტეგრაცია უნდა მოხდეს, სახელმწიფოს აქვს ვალდებულება ასოცირების ხელშეკრულებით აღებული, რომ ის უნდა აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს, რაც არის ევროპისთვის მიღებული. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენთან წარმოებულ პროდუქციას ვერ გავიტანთ ევროკავშირში. ეს არის მთავარი მიზანი. ანუ რა სტანდარტები ისთეს, რა სტანდარტები არის მოთხოვნილი? დიახ, ხარისხი უნდა აკმაყოფილებს, სადაც იწარმოება. ანუ ხარისხის კონტროლი სოციალ-ეკონომიკური ინტეგრაციაში შედის თქვენი აზრით. პროდუქციის ხარისხის კონტროლი. სოციალ
დიახ, სოციალურზე მოგახსენებთ ერთი წუთით და ის როგორც ვახსენეთ, ჩვენ ძალიან ჩვეულებრივ სახელმწიფო უნდა გააკეთოს ყველაფერი, შესაძლებელი არის შეიქმნას დეპარტამენტები, რომლებიც გააკონტროლებენ, რომ ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები შესრულდეს სამინისტროებში და სოციალურად და რა თქმა უნდა პროპაგანდა დაახლოებით 4 მილიონი შეიძლება რომ იყოს გამოყოფილი სახელმწიფოს ბიუჯეტიდან ყოველწლიურად, რათა პროპაგანდისთვის. არა დასავლური პროპაგანდისთვის, თუნდაც ტელევიზიის სახით, რა თქმა უნდა, დიახ, ტელევიზიის სახით, იგივე სოციალური რეკლამის სახით და ასევე შეიძლება. ხო, ისევე ანუ მე მაგათ მეგიჩ ანუ თქვენ ანუ შეგიძლიათ რეგიონებში თვითონ გააკეთეს. მარგასაგები კი ანუ თქვენ მაინც სოციალურ-ეკონომიკური გონიათ ხარისხის კონტროლი. დიახ, ეგრეთვე. არა, ხარისხის კონტროლი ხარისხის ევროკავშირის მთავარი მოთხოვნა არის ეკონომიკური მთავარი მოთხოვნა არის დემოკრატია და ეკონომიკური სტაბილურობა. დიახ, ეკონომიკური მთავარი მოთხოვნა არის დემოკრატია. ეკონომიკური არ არის. არა, ეკონომიკური მთავარი არის თუ არ გაქვს დემოკრატიული ღირებულებები ევროკავშირის ხო, რა თქმა უნდა, მხოლოდ ეკონომიკური ბელარუსი არის მაგალითად მხოლოდ ეკონომიკურად ძლიერი, მაგრამ არ არის დემოკრატია, ხო? მაგრამ თქვენ ამბობთ რომ სოციალურ ხო, როგორ ბელარუსი იმდენად ძლიერი არ არის რომ ეკონომიკურად ჩვენზე ძლიერი არის და კლიანში და პროდუქტის მომსახურეზე თუ გაქვთ ნანახი დარწმუნებით. კიდევ ერთი კითხვა, ხო, ნუ შემდეგს გადავიდეთ. ექსპერტებმა გადაწყვიტონ და ხალხმა გადაწყვიტოს და რა ვიცი, მე ერთმა გადაწყვიტოს მეგობარ. ნუ მოკლედ. თქვენი აზრით, თქვენ თქვით რომ ევროკავშირი უზრუნველყოფს უსაფრთხოებას. ჩვენ ქვეყნას, აი რა კუთხით უზრუნველყოფს? 2008 წლის ომის შემდეგ ევროკავშირის მონიტორინგის მისია ხორციელდება ჩვენს ოკუპირებულ. ანუ საით მიყავთ რომ სამხედრო კუთხით სამხედრო მონიტორინგის მხრივ ის ახორციელებს და წერს და მონიტორინგის რო ახორციელებს რა ხდება? ანუ არ გადმოიწია დიდსა დვანსა და ხურვალეთში და უკაცრავად თქვენ წარმოგიდგენიათ ევროკავშირი რო არ გვიჭერდეს მხარს რა სიტუაცია იქნებოდა? ან თბილისამდე იქნებოდა, ანუ ჯერაც არ იქნებოდა, მაგრამ თქვენ თუ არ გჯერათ რომ ბევრად სიტუაცია იქნებოდა ძალიან. კი, მესმის ხა არ ვწდები, ანუ მე გისვამთ კითხავს, მაგრამ მე გეკითხები, ანუ უზრუნველყოფს ევროკავშირი, დარწმუნებული ხართ რომ ევროკავშირი უზრუნველყოფს სამხედრო დარწმუნებული ხართ უსაფრთხოებას უზრუნველყოფს გაასაგები ან სამშვიდობოს დარწმუნებული რა თქმა უნდა ჩვენ ევროკავშირის წევრი გავხართ. კარგი, დიდი მადლობა. ამომწურავი იყო ეს პასუხი. ახლა კი თავისუფალი დემოკრატები წარმართავენ თავიანთ ჯვარედინ დაკითხვას. გთხოვთ მოპასუხე მხარეს. მოგესალმებით, აკაკი სადუნიშვილი, ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატები. საინტერესო რეზოლუცია იყო, მაგრამ რამოდენიმე პრობლემა იყო და მინდა გავამახვილო ყურადღება და რამოდენიმე კითხვები დაგისვათ. ანუ პირველ რიგში თქვენ ფიქრობთ, რომ ყველაზე პირველი პრობლემა არის ის, რომ თვითმმართველობებია ყველაზე პირველი პრობლემა, ხო მაგას ფიქრობთ? მოგესალმებით, მიხეილ ხუმსიშვილი, ლეიბორისტული პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაცია. იცით რა არის, ჩვენ თავიდანვე ჩარჩოებში არ ყოფილვართ ნამდვილად და არავის არ უთქვია ჩვენთვის, რომ რა არის უპირველესი პრობლემა ეს გამოყავით ჩვენ. ანუ მე გეკითხებით ახლა გასაგებია რა გამოყავი, მაგრამ მე პირველი პრობლემა არ არის. პრობლემა არის თვითმმართველობების პრობლემა დემოკრატიის კუთხით, ხო? მაგას მოვსდოთ სხვა კუთხით წაიყვანოთ. არა, მეაცლო მე გეკითხები და მინდა რომ მივიღო კონკრეტული პასუხი. მე პასუხობთ თუ დამასით შესაბამისად მიიღებთ ჩვენს და საზოგადოებას პასუხს. ჩვენი აზრით, მთავარი დღესდღეობით საქართველოში ევროინტეგრაციის გზაზე არის ის, რომ ჩვენ გავიზიაროთ, აღვიქვათ და გავიზიაროთ ის ღირებულებები, რასაც რომელი ღირებულები თვითმმართველობებზე არის ღირებულები, ხო? გასაგებია. გავაგრძელებ. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ღირებულება, დიახ, სწორედაც მაგას პასუხობთ, არის დემოკრატიული პროცესები. და დემოკრატია თუ კი გვინდა რომ იყოს ძლიერი, ეს არის ჩაწერეთ თვითმმართველობები. თვითმმართველობა ეს თქვენ რას ნიშნავს? ზოგადად. სახალხო ხალხი უშუალოდ მართავს საკუთარ კეთილდღეობას, საკუთარ ყოველდღიურობას, საკუთარ გარემოს თვითონ. დემოკრატია თუ იცით ნიშნავს სწორედ სახალხო მმართველობას. დემოკრატია და თვითმმართველობა არის ერთმანეთთან განუყრელი რამ, თუ კი არის ძლიერი თვითმმართველობა, არის ძლიერი დემოკრატია. რა თქმა უნდა, დემოკრატია მხოლოდ და მხოლოდ თვითმმართველობა, მაგრამ თვითმმართველობის გარეშე, ძლიერი თვითმმართველობის გარეშე არ შეიძლება ზოგადად ქვეყანა რა სტანდარტებია ისეთი აი რომ გაგავსნოთ ფართო საზოგადოება. რა სტანდარტებია ჩვენ გაგაცანით უკვე პრინციპში 3 პუნქტი. არა, რა 3 პუნქტი. კონკრეტულად მითხარი რა სტანდარტებია, აი როგორ უნდა ახერხებთ თვითმმართველობების შემცირება. პირველი პუნქტი. ალოგიკური მგონია ხო? ახლა არ მოგისმენიათ რა გონიათ ახლა ალოგიკური. მე თქვენი ეს კითხვა მგონია, იმიტომ რომ კითხავს პასუხს მოსმენა არ გქონდა. ფისკალური დამოუკიდებლობა როგორ უნდა მივიღოთ? როგორ უნდა მივიღოთ? მაგრამ ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა, რომლის მიხედვით რა გეგმა გაქვს მითხარი გამოცა? თუ დამაცდით პასუხს, ძალიან მოხარული ვიქნები და თუ არ დამაცდით, მაშინ ვისწავლებთ ასე მუდმივად კითხვას დასვავთ და პასუხს არ დამაცდით. შეიძლება გაგცეთ პასუხი? კი, მადლობთ. გაინტერესებთ თვითმმართველობაში როგორ შეიძლება მეტი დამოუკიდებლობა, ფისკალური დამოუკიდებლობა მიიღოს ქვეყანა. დღესდღეობით როგორც მოგეხსენებათ საგადასახადო სისტემიდან მხოლოდ და მხოლოდ ადგილობრივი მოსაკრებელი და ქონების გადასახადი მიდის თვითმმართველ ბიუჯეტებში. ჩვენ გვსურს რომ მოგების გადასახადი და საშემოსავლოდან 30% დაემატოს ადგილზე. ეს არის ევროპის სტანდარტი, რაც ევროპა ჩვენგან, ასე ვთქვათ, ევროპაში და ეს იქნება დემოკრატიისკენ მიმავალი გზა. ხო, პირველი, როდესაც სასამართლო რა გვაქვს? ევროპაში ადგილზე შეება დაახლოებით 30%
მესაუბრებ. თვითმართველობის პრიორიტეტები განსაზღვრეთ. პრიორიტეტები განსაზღვრეთ. მე გესაუბრებ თქვენ ნაბიჯზე, რომელიც კონკრეტულად უნდა გადავდგათ იმისთვის, რომ წავიწოთ წინ ევროპისაკენ. პრიორიტეტი რომელია ახლა თვითმართველობებია პრიორიტეტებზე რატომ საუბრობთ? თავისუფლებაა პრიორიტეტი თუ რა არის? იცით რა არის პრიორიტეტი ამ შემთხვევაში თქვენ არა თქვენთვის არ არის პრიორიტეტული თვითმართველობა? ამ ეტაპზე ჩემთვის პრიორიტეტულია პრიორიტეტი სასამართლო სისტემა რომელიც ადამიანის არ არის პრიორიტეტული თქვენთვის. ამ ეტაპზე რას ნიშნავს კაცო? ჯერ უნდა დავიწყოთ სასამართლო და გავიზავოთ თვითმართველობა. რატომ დავიწყოთ სასამართლო? რატომ? ეს თქვენი აზრი გაქვთ? რა უფრო მნიშვნელოვანია? ახლა კი დადგათ რომ პოზიციის უარყოფით გამოვიდეს ლეიბორისტული პარტიის ახალგაზრდული მოძრაობა. მოგესალმებით, მამუკა ჯუღელი, საქართველოს ლეიბორისტული პარტია. პირველ რიგში საკმაოდ მიჭირს და არ ვიცი დიდი ხანი ვფიქრობდი რა შეიძლებოდა რომ გამეკრიტიკებინა მოწინააღმდეგე გუნდის რეზოლუციიდან რომელი სამოქმედო გეგმა. იმიტომ რომ მოწინააღმდეგე გუნდს არც ერთი სამოქმედო გეგმა არ შემოუთავაზებია. კარგად ისაუბრეს ნამდვილად ვეთანხმებით რომ უნდა იყოს პოლიტიკური ნება, არ უნდა იყოს შერჩევითი სამართალი, პროკურატურა უნდა იყოს დამოუკიდებელი, პოლიტიკური, სოციალური, კულტურული ინტეგრაცია უნდა მოხდეს ევროპასთან, ინსტიტუტები უნდა განვავითაროთ, სასამართლო მედია სივრცე უნდა იყოს თავისუფალი და ასე შემდეგ მოისმინეთ მთელი რიგი ჩამონათვალი, რა ვიცი, ალბათ ერთი 20 პუნქტიანი გეგმა იმისა თუ როგორი უნდა იყოს საქართველო. ნეტა მართლა ასეთი იყოს საქართველო. მაგრამ ვერ მოვისმინეთ ვერც ერთი აი ამ თუ როგორი უნდა იყოს საქართველო, როგორ შეიძლება მივახციოთ ამას. მაგალითად, როგორ უნდა აღოსრულოთ ის რომ იყოს პოლიტიკური ნება, მაგალითად, რა უნდა გავავაკეთოთ იმისთვის რომ აღარ იყოს შერჩევითი სამართალი, როგორ უნდა გავხადოთ პროკურატურა დამოუკიდებელი, როგორ უნდა მოახდინოთ ევროინტეგრაცია პოლიტიკური, სოციალური, კულტურული მიმართულებებით, არც ერთი სამოქმედო გეგმა არ შემოთავაზებია მოწინააღმდეგე გუნდს. ამიტომ არ ვიცი რა გავაკრიტიკო, არც ერთი სამოქმედო გეგმა არ ქონიათ. რა ვიცი, ალტერნატივად კი შევთავაზებდი რამდენიმე ვარიანტს. იგივე პირველ რიგში, როდესაც საუბრობენ რომ იყოს პოლიტიკური ნებაო, აქ უფრო ალბათ საუბარი გვაქვს პიროვნულ პასუხისმგებლობებზე და არა ალბათ ინსტიტუტებზე, ალბათ ეს გინდათ გეთქვა და ნუ ეს პიროვნული პასუხისმგებლობების საკითხი დგება აქ და არა ალბათ უფრო ინსტიტუტების. ასევე რა ვიცი, შეგვიძლია შემოგთავაზოთ ის რომ ვიმუშაოთ ევროასოცირების ხელშეკრულების პუნქტების, კონკრეტული პუნქტების შესრულებაზე, მაგალითად რომელიც აქ შემოთავაზებული. იგივე მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო, რაზეც ჩვენ გვქონდა ასევე რეზოლუცია გაკეთებული, რომ იყოს დემოკრატიის მაღალი ხარისხი და მოსახლეობის ჩართულობა მმართველობის სისტემაში იყოს რაც შეიძლება გაზრდილი. ამისათვის შევთავაზეთ თქვა ჩვენ კონკრეტული გეგმა, რომელზეც რატომღაც თქვეს რომ რაღაც სასამართლო სისტემა უფრო მნიშვნელოვანია. ჩვენ არ ვამბობთ რომ არ არის მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორია, მაგრამ აქ არ ყოფილა არანაირი დაზუსტება იმისა, რომ თქვა მაინც ისანის აირჩეთ თემა იყო ევროინტეგრაცია. ამიტომ ასევე შემოგთავაზებდით სხვადასხვა გეგმებს, ანუ ასევე უფრო კონკრეტულად განვიხილოთ დიპლომატიური კორპუსის გაძლიერება, რაც გულისხმობს. მაგალითად შემოგთავაზებთ იმას, რომ ჩვენმა წარმომადგენლებმა ევროპაში უფრო მეტად გამოიყენონ ის ტრიბუნა, რომლის გამოყენების საშუალებაც რეალურად აქვთ და არ იყენებენ და მაგალითად უკრაინა არ საუბრობდეს საქართველოში მიმდინარე პრობლემებზე და საქართველოს დელეგაცია საუბრობდეს ამ პრობლემებზე. ასევე რა ვიცი, სოციალურ-კულტურული მიმართულებებით კი ბატონო, მოგიწოდებდით თქვა რა ერთ-ერთი მაგალითია ის რომ ჩავდოთ თქვა ინვესტიციები, მოვიძოთ ინვესტიციები, ჩავდოთ ფული, გამოყოთ ასე თქვა სახელმწიფოსგან რაღაც სახსრები, რომ უფრო მეტად განვითარდეთ კულტურულად და ევროპული ღირებულებები გადმონერგოთ, შევინარჩუნოთ ასე თქვა სოციალური მდგომარეობა გავაუმჯობესოთ, შევცვალოთ პოლიტიკური მიმართულებები, დავხვეწოთ ჩვენი ინსტიტუტების სამმართველობითი ინსტიტუტები და მოახდინოთ რა ვიცი. რა მოიწურა? ახლა კი ვთხოვთ თავისუფალი დემოკრატიის ახალგაზრდულ ორგანიზაციის წარმომადგენლებს გააკეთონ ოპონენტის თემის უარყოფა და შესთავაზონ მათ ალტერნატივები. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, აკაკი სადუნიშვილი, ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატები. მართლაც საინტერესო кейსი შემოგთავაზეს, მაგრამ თემას არის აცდენილი ეს кейსი და რატომ ეხლა ჩვენ რა გვინდა? ჩვენ გვჭირდება ის რომ მივახცევთ ევროინტეგრაცია და შევიდეთ ევროკავშირში. გასაგებია თვითმმართველობის რეფორმა, მაგრამ გაუგებარია როგორ აკეთებთ ამ თვითმმართველობის რეფორმას, საიდან იწყებთ, რა ბიუჯეტებით ახერხებთ, რა სამართლებრივი კუთხით მიდიხართ, ეგეც საინტერესოა და ამაზე არაფერი არ გითქვამთ. ასევე, საერთოდ ყურადღება არ გაგიმახვილებიათ ისეთ ღირებულებებს, როგორიც არის დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება. როგორც მოგახსენეთ, თვითონ ჰაუსის მონაცემებით საქართველო არის მე-17 ადგილზე, ჩემო მეგობრებო. ამას ჭირდება გაგრძელება ამ პროცესებს და საჭიროა დაიხვეწოს სასამართლო რეფორმა, პროკურატურა დაიხვეწოს, ყველაფერი ჭირდება დახვეწა და თქვენ ეგრე გაიგეთ თვითმმართველობა და დაიწყოთ მისი რეფორმირება. ჯერ თუ სხვა ინსტიტუტები არ განავითარეთ, თვითმმართველობას ვერ მივახცევთ.
ასევე საინტერესოა კიდევ ერთი რაღაც, რომ არ გიხსენებიათ, საერთოდ ევროკავშირთან დაახლოება ესეთ არაფერი არ გისაუბრიათ. ანუ ისაუბრეთ ის, რომ ეს ხელშეუწყობს იმას, რომ ევროკავშირთან დავახლოვდებით, მაგრამ ამავე დროს არაფერი არ გითქვამთ იმ ღირებულებებზე და იმ მოვალეობებზე, რაც გვაკვეთილია ჩვენ, საქართველოს ევროკავშირის გასაწევრიანებად. ჩვენ განცხადიც კი არ გვაქვს შეტანილი მეგობრებო, ევროკავშირისთვის. რომ გავწერიანდეთ. ამას ვერ მოვახერხებთ მანამ, სანამ არ იქნება უბრალოდ ის დემოკრატიული ღირებულებები, რაც არის რასაც მოითხოვს ევროკავშირი. ასევე მინდა ვისაუბრო იმაზე, რომ საერთოდ ლისაბონის ხელშეკრულებაზე არ გისაუბრიათ, რა ხდება ლისაბონის ხელშეკრულება, რას მოიცავს, რისთვის არის საჭირო და რა დივიდენდებს მიიღებს საქართველოს ამისგან ევროკავშირის შევა. ამაზე საერთოდ არ გისაუბრიათ. ეკონომიკაზე არ გისაუბრიათ, არ ისაუბრეთ იმაზე, რომ ჩვენი ბაზარი რამდენს მოიგებს იმით, რომ ევროკავშირის შევა. საჭიროა ამაზე ყურადღება გაამახვილოთ, ასევე თქვენს კეისში არ არის ფინანსები გაწერილი, არ არის დრო გაწერილი. ჩვენ გვადანაშაულოთ იმაში, რომ კონკრეტული გეგმარავა და თქვენ მომაზე თვითმმართველობებზე რო ვისაუბრეთ, არცეთია, აი არაფრით არ გითხოვთ, როგორ ვიწყებთ თვითმმართველობას, საიდან უნდა დაიწყოთ, არ ვიცი, ძალიან ბუნდოვანი და ძალიან გაუგებარი იყო და კარგი იქნება, რომ განმარტოთ ხოლმე თქვენი კეისი. მადლობა. მადლობთ. ახლა ისევ ჯვარედინი დაკითხვების დრო დადგა, რომელსაც ამჯერად დაიწყებენ ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატები. 2 წუთი გექნებათ ამისათვის. ხოთ მოპასუხე. გამარჯობა კიდევ ერთხელ. გამარჯობა კიდევ ერთხელ. პირველ რიგში მაინტერესებს თუ გსმენიათ კოპენჰაგენის კრიტერიუმების შესახებ რა. კოპენჰაგენის მსმენია კრიტერიუმი არა. გასაგებია კი ბატონო, ეს არის აუცილებელი. ანუ ჩემს კეისთან დაკავშირებით რას მიხარ? ანუ არა კი ბატონო, იმიტომ რომ თქვენ ხართ სტოკჰოლმის სინდრომზე გსმენია რამე? ლიმას სინდრომზე? კი, მაგაზე არა. ხო, რა მნიშვნელობა აქვს გსმენია თუ არა, ეხლა მითხარი. იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი. არა, მე რაში მეხმარება? არა, მე რაში მეხმარება ჩემ კეისში? ჩემ კეისში რაში მეხმარება? ჩემს კეისში რა? აბა ზოგადად მაშინ პარლამენტარიზმაზე კითხავ, რა სამართალზე კითხავ ეხლა და მითხარ ჩემს კეისში რასში მეხმარება? კოპენჰაგენის ან ნორდშელანდის ან თუნდაც ორჰუსის მაინტერესებს უკაცრავ დიპლომატიურ თქვენმა გამოსვლობამ განაცხადა დიპლომატიურ კორპუსის გამოყენება თუ შეიძლება რომ გითხრათ რას გულისხმობდა ამ დიპლომატიურ თქვენ კითხვაზე ამ თქვენ რეზოლუციაზე არა ჩემს რეზოლუციაზე მაინტერესებს კითხავ ეს უკვე ჩემს მოთხოვეთ რა გაინტერესებს ჩემს რეზოლუციაზე რა მაინტერესებს დიპლომატიური კორპუსის გამოყენებას როგორ აპირებთ თქვენ უფრო ეფექტურად რაც თუ შეიძლება არ გვაქვს დიპლომატიურ კორპუსზე მასშტაბი არ გიხსენებია საერთოდ ხო ანუ როგორ რაღაც მე როგორ აპირებთ ადამიანის ვაშლის გამოყენებას ანუ არ გიხსენებთ კი ბატონო უკაცრავად რაზე მუშაობთ ანუ როგორ მუშაობთ არ გვისმენთ რაზე მუშაობთ თუ შეიძლება კონკრეტულად ამ ხისტასვლა შემდეგ გავსეთ ლაპარაკოთ მე მოგისმენთ და ილაპარაკეთ ახლა თუ შეიძლება როგორ აპირებთ თუნდაც თვითმმართველობის უფრო თვითმმართველი ქალაქები და რო გახდებიან უფრო დამოუკიდებლები დიახ როგორ აპირებთ აი ამით რამხელანაბიც გადავდგათ ევროინტეგრაციისკენ თუ შეიძლება ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ანუ უნიშნულოვანესია უნიშნულოვანეს ეს პრიორიტეტებს ჩვენ ვერ განსაზღვრავთ თქვენ ახლა ძალიან კარგად ისაუბრეთ სამართალზე კი მესმის სამართალი კარგია მაგრამ კონკრეტულად კი დრო იწურება მაგრამ რა ვქნათ სამსხვავთ მოკლედ გეტყვით ჩვენ ჩემ მოგონდა ახსენა რომ ეს დემოკრატია დემოსკრატოს ანუ ბერძნულად ნიშნავს მადლობა დიდი მადლობა გასაგებია ელემენტარული კი ბატონო დიდი მადლობა გასაგებია კი კარგით მადლობთ ახლა კი ახალგაზრდა ლეიბორისტებს ხო ჯვარედინი დაკითხვისთვის თქვენ აქტიურად საუბრობდით თუ როგორი უნდა იყოს საქართველოს როგორ უნდა შევიდეთ ევროკავშირში თუმცა როგორ პრინციპში არ გითქვამთ აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა იბადება კითხვები პირველი ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდგომში როდესაც ამბობთ რომ პროკურატურა უნდა იყოს დამოუკიდებელი ძალიან მაინტერესებს კონკრეტულად რაიმე ნაბიჯები თუ გაქვთ გაწერილი აი როგორ უნდა იყოს პროკურატურა დამოუკიდებელი კონკრეტული ნაბიჯები თუ გაქვთ მოგესალმებით მადლობა საინტერესო კითხვისთვის როგორც აღნიშნეთ ამას ჭირდება პოლიტიკური ნება იმას რომ ზეწოლა შემცირდეს პროკურატურაზე პროკურატურას მიეცეს იმის საშუალება თავისუფლად იმოქმედოს დიახ მაგრამ ეს ხომ სიტყვებია ეს ისედაც ვიცი რომ პროკურატურაზე თქვა ზეწოლა ხორციელდება და არის თავისუფალი ნება საჭირო ხომ რომ თვითონ იმოქმედოს დამოუკიდებლად მაგრამ როგორ კონკრეტული გზები გჭირდება ხომ ჩვენ ახლა საუბრობთ რომ რეზოლუციებში კეისებში ყოფილიყო კონკრეტული გზები თქვენ ჩემს ჯგუფებს ეუბნებოდით ამაზე რომ კონკრეტული გზები არ ქონდათ და შესაბამისად მეც ვითხოვ თქვენგან კონკრეტულ გზებს ეს მხოლოდ თეორიაა და მხოლოდ საუბარია ხომ რომ უნდა იყოს თავისუფალი და დამოუკიდებელი არა ეს საუბარი მხოლოდ საუბარი არ არის ეს ისედაც ვიცით რომ ზეწოლა ხორციელდება პროკურატურაზე ეს მხოლოდ საუბარი არ არის პირველ რიგში მოდი აქედან დავიწყოთ მეორეც მინდა გიპასუხოთ ძალიან მარტივად რომ მართლაც ამას ჭირდება პოლიტიკური ნება რადგან ნებისმიერი ადამიანი რომელიც მოინდომებს იმაზე პროკურატურას ზეწოლა მოახდინოს კანონი როგორ აპირებს პოლიტიკური ნების მოპოვებას როგორ
როდესაც მოვალთ ხელისუფლებაში, ჩვენ გვაქვს იმის კომპეტენცია, რომ არ ჩავერიოთ პროკურატურის ღირებულებებს. როდესაც მოხვალთ ხელისუფლებაში, ამ ეტაპზე ჩვენ ხომ ეს არ არის გრძელვადიანი, ეს ხომ მოკლევადიანი პერსპექტივაში ხომ იწერება ეს გერბ. მალევე შესრულდეს და არა სამომავლო გეგმები დავსახოთ. რა თქმა უნდა ეს მომავალზე გაწერილი გეგმები უნდა იყოს, მაგრამ აქედანვე უნდა იწყებოდეს შესრულება, აქედანვე უნდა ჩანდეს პროგრესი. აქედან მე როგორ შევიდა ხა შესრულება იმისასაც ვამბობ, ხო? მაგრამ თქვენ როდის მოხვალთ? ჩვენ ხომ არ ვიცით მოხვალთ თუ არა? არა, აუცილებლად მოვალთ. რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ხომ არ ვიცით. აქედან კონკრეტული პასუხი ვერ მივიღეთ და თავარი კიდევ კითხვას დაგისვათ. თქვენ ამბობთ რომ ევროკავშირში უნდა შევდეთ სწრაფად, ასე შემდეგ, მაგრამ თავარი ინსტრუმენტი თქვენი რა არის, ვერ დავინახე. თქვენი თავარი ინსტრუმენტი რითაც ევროკავშირში შესვლას აპირებს. ჩვენი თავარი ინსტრუმენტი არის დემოკრატიული განვითარება. ვერ გავიგებთ, დემოკრატიული განვითარება კარგია, მაგრამ ასევე აუცილებელია რეკლამა ჩვენს ეთერში, ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით, არ გადართოთ. სანდომის უგემრიელესი ტკბილეული, ზრუნველი დედის არჩევანი. იპოვლე შენი პატარას საყვარელი მუხბარი. საკონდიტრო საწარმო სანდომი. ყველაზე ტკბილის ხაბარი. ნებისმიერმა საკვებმა ხშირად შეიძლება გამოიწვიოს შებერილობა, სიმძიმის შეგრძნება, დისკომფორტი მუცლის არეში. რეოფარი 4 კომპონენტისაგან შემდგარი კომბინაცია. იქონიეთ და მიიღეთ რეოფარი. რეოფარი მოგიხსნით შებერილობას და დისკომფორტს ჭამის შემდეგ. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. აიღეთ 600 ლარამდე სწრაფი სესხი 30 დღით, ან 1500 ლარამდე სწრაფი სესხი 24 თვემდე ვადით. თავდებობის და გირაოს მოთხოვნის გარეშე ეწვიეთ ნებისმიერ ფილიალს, ან შეავსეთ მარტივი განაცხადი ვებგვერდზე LX.G. Liberty Bank. ყველგან და ყველასთვის. კვალიფიციური სასწრაფო სამედიცინო დახმარება, გამოცდილი სამედიცინო პერსონალი, უახლესი აპარატურა და მედიკამენტები, კარდიოლოგიური კლინიკა, გულის სასწრაფო დახმარება თქვენ სამსახურში 24 საათის განმავლობაში. გამოძახების ღირებულება 20 ლარი. 2940011. გულის ფრიალი, ტკივილი გულმკერდის არეში, სტრესი და ნევროზი, უძილობა. მიიღეთ კორვალჯი. კორვალჯი, თქვენი გულის სიმშვიდისა და სრულფასოვანი ძილისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ჩვენთან პირველი სესხი 700 ლარამდე კვლავ უფასოა. გაზრდილი ლიმიტი გრძელვადიან სესხზე 10000 ლარამდე ახლა უკვე 24 თვემდე ვადით. განმეორებით სესხზე და გადავადებაზე კი ფიქსირებული საკომისიო 5.85%-მდე. და ეს ყველაფერი ყოველგვარი ზედმეტი საკომისიოების გარეშე. კრედიტონჯი, ჩვენ ხვდით ფულს ხელმისაწვდომს. წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის კლინიკაში ფუნქციონირება დაიწყო ონკოდიაგნოსტიკურმა და ქიმიოთერაპიულმა განყოფილებამ, სწრაფი და დროული კვლევები, მკურნალობის სწორი ტაქტიკა, სიმსივნის საწინააღმდეგო ქიმიოთერაპია, იმუნოთერაპია, ჰორმონოთერაპია და ტარგენტული თერაპია. მაქსიმალური ეფექტი გვერდითი მოვლენების მინიმუმამდე შემცირების ხარჯზე, დეტოქსიკაციის მეთოდის გამოყენებით. წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის კლინიკა 150 წლიანი გამოცდილება და პროფესიონალიზმი. პოლიტიკური თამაშები ეთერში დაბრუნდა, ჩვენ კი ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატები შემოგთავაზებენ პოზიციის აღდგენას. დავით ყაჭეიშვილი, ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატები. ვინაიდან ოპონენტმა გუნდმა კონკრეტულად საკითხები არ გამოყვა, რომელზეც საკამათო არ უარყვია კონკრეტული საკითხები, მხოლოდ რამდენიმე შეეხო ზოგადად, დავიწყებ იმით რომ შემოგთავაზა უფრო განგვევითარებინა დიპლომატია, რაც რა თქმა უნდა გეთანხმებით, ძალიან კარგია დიპლომატიის განვითარება და ვფიქრობ, რომ პრიორიტეტი უნდა გავაკეთოთ ისეთი ქვეყნებისკენ, რომლებთანაც გვაქვს საერთო ინტერესები, მაგალითად ბალტიისპირეთი და პოლონეთი, რომლებთანაც საერთო ინტერესები გვაქვს, იკვეთება ჩვენი მათი წარსული და ჩვენი ახლანდელი მდგომარეობა, თუნდაც მათი ახლანდელი მდგომარეობაც, ასევე პოლონეთი კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია დიპლომატიური კავშირისთვის, იმიტომ რომ პოლონეთი იყო ინიციატორი აღმოსავლეთ პარტნიორობის ხელშეკრულების 2007 წელს, რაც გულისხმობდა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების მეტ დახმარებას განვითარებისთვის.
შესაბამისად თვლით რომ ამ კუთხით უნდა განმოვითაროთ დიპლომატია, ასევე გქონდათ ნათქვამი რომ არ გვაქვს კონკრეტული გეგმა როგორ უნდა განვითარდეს ეს ყველაფერი. მე მინდა გითხრათ რომ ჩვენ გაგვაჩნია კონკრეტული გეგმა. ეს კონკრეტული გეგმა რომ დავიწყეთ აქედან პირველ რიგში არის ამისთვის საჭირო აუცილებელია პოლიტიკური ნება, რათა ჩვენ შევძლოთ ჩამოვაყალიბოთ ის ინსტიტუტები და განმოვითაროთ ის ინსტიტუტები, რომელიც რეალურად მოგცემს საშუალებას შანს იმისა, რომ სამომავლოდ გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა და შემდგომ ევროკავშირი ეს ყველაფერი მოგცემს იმის საშუალებას გამოვიყენოთ ევროკავშირის ის კეთილდღეობა, რომელსაც ევროკავშირი გვთავაზობს. ესევე ჩვენ თვლით რომ უნდა ამაღლდეს საზოგადოებაში საზოგადოებაში ინფორმაციულობა ევროკავშირის შესახებ, ხალხმა უნდა გაიგოს თუ რა არის ევროკავშირი, რას გვთავაზობს ევროკავშირი და სამომავლოდ რა შედეგები შეიძლება მოიტანოს. ამისთვის უნდა დაახლოებით 3 წლის განმავლობაში ყოველწლიურად 4 მილიონი ლარი საკმარისი იქნება რეკლამირებისთვის. ხან არ ვიცი უბრალოდ რაზე გიპასუხოთ, იმიტომ რომ კონკრეტული თემები არ იყო გამოყოფილი. შესაბამისად, დიდი მადლობა. მადლობთ. ახალკი ახალგაზრდა ლეიბორისტები შემოგთავაზებენ პოზიციის შეჯერებას. მოგესალმებით, პირველ რიგში გიორგი გზერიშვილი, საქართველოს ლეიბორისტული პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაცია. მივესალმები ტელემოყურებელს, მივესალმები დამსწრე საზოგადოებას. პირველ რიგში განმეორდები იმ ადამიანებისათვის, ვინც ახლა შემოგვიერთა ტელეეთერში. მინდა განვიხილოთ შემდეგი თემა. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ დემოკრატიის განვითარებაზე ქვეყანაში. ჩვენი მთავარი თემა დღეს არის ევროინტეგრაცია. ჩვენ ახალგაზრდა ლეიბორისტებმა დავგეგმეთ ასეთი გზები ამ ყველაფრისათვის, რომ ჩვენ განვავითაროთ ჩვენ ქვეყანაში დემოკრატია, ჩვენ მიუახლოვდეთ უფრო მეტად ევროპას. ჩვენი მოსაზრებით ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი არის ის, რომ ქვეყანაში გაძლიერდეს თვითმმართველობები. ეს არის პირველ რიგში, დემოკრატია თვითონ სიტყვაც, როგორც უკვე აღინიშნა აქ, მიანიშნებს იმაზე, რომ ქვეყანაში უნდა იყოს სახალხო მმართველობა. ჩვენ ამაში გვავალდებულებს კიდეც ევროკავშირი, როდესაც მიგვითითებს იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი უნდა იყოს ჩართული მმართველი ორგანოს, ამა თუ იმ გადაწყვეტილებების მიღებაში. ჩვენ დღეს გვაქვს ძალიან ცუდი მდგომარეობა ამ ხრივ, ზუსტად ამიტომაც ავირჩიეთ ეს თემა, რადგან 2015 წელს, როდესაც ევროსაბჭომ გააკეთა საქართველოს მიმართებაში დადებითი დასკვნა, ერთ-ერთი ყველაზე დადებითი დასკვნა, რომელიც ყოფილა ბოლო წლების განმავლობაში ჩვენი ქვეყნის მისამართით, იყო სწორედ ამის შედეგი, რომ ქვეყანაში დაიწყო ასე თუ ისე თვითმმართველობების წინაპლანზე წამოწევა. ხოლო ამის შემდეგ, რამდენიმე წლის შემდეგ ჩვენ ვხედავთ, რომ დღეს კვლავ უკან ვდგავთ ამ საკითხთან დაკავშირებით ნაბიჯს, როდესაც ეს საკითხი დადგა, რომ რამდენიმე თვითმმართველი ქალაქს უნდა გაუქმებოდა თვითმმართველობა. საქართველოში 120-მა არასამთავრობო სამოქალაქო პოლიტიკურმა ორგანიზაციებმა გააკეთეს მოხსენება, რომელიც ითვალისწინებდა იმას, რომ მთავრობას უნდა ეთანამშრომლა ამ საკითხთან დაკავშირებით მათთან, თუმცა ხელისუფლებამ ეს არ გაითვალისწინა და სწორედ ამიტომ ვამბობთ, რომ ეს არის არადემოკრატიული და ჩვენ ზუსტად ვამბობთ იმას, რომ ქვეყანაში უნდა იყოს რაც შეიძლება მეტი დემოკრატია იმისათვის, რომ ჩვენ ევროსაბჭოსგან მივიღოთ რაც შეიძლება დადებითი შეფასებები. პირველ რიგში ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენმა ოპონენტებმა წარადგინეს ძალიან ზოგადი თემა, რაზეც ვერანაირი კითხვა ჩვენ ვერ გაგვიჩნდება და მათ ჰქონდათ დრო ჩვენ რეზოლუციას გაცნობოდნენ, თუმცა ეს არ ისურვეს რამდენიმე წუთით ადრე ეთერის დაწყებამდე, ამიტომ მათ ვერ გაიგეს ვერაფერი ჩვენი გეგმებიდან, ასე რომ ეხლა დაბნეულები გვიყურებენ და სვავენ სრულიად არალოგიკურ კითხვებს. ამიტომ ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ჩვენი რეზოლუცია მანამდე გაგესმოთ, რადგან თქვენს გარდა ალბათ თითოეულმა მაყურებელმა და თითოეულმა საჯმა იცის ჩვენ დღეს რა გვედო ჩვენს რეზოლუციაში. ახლა კიდე ადგა კიდევ ერთი კითხვა-პასუხის რეჟიმის დრო, რომელსაც დაიწყებენ თავისუფალი დემოკრატები. მოგესალმებით, თორნიკე ნოზაძე, ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატები. თვითმმართველობის რეფორმა მნიშვნელოვანია, გეთანხმებით ამაში. კიდე რა რეფორმების გატარებას აპირებთ იმისაც, რომ დემოკრატიული ინსტიტუტები უფრო დაუახლოვდეს ევროკავშირის სტანდარტებს და ასევე რა სიტყვით კანონმდებლობაზე როგორ აპირებთ ის დაუახლოვოთ ევროკავშირის კანონმდებლობას. პირველ რიგში ჩვენი სამუშაო თემა და იყო ევროინტეგრაცია და ჩვენ დავვიწროვდით თემაზე თვითმმართველობის სისტემასთან მიმართებით. თვითმმართველობა მნიშვნელოვანი და სხვა არაფერი? არა, ვინ ამბობს აგას ჩემს მოხსენებაში ასევე ვთქვი,
ვფიქრობ თქვენი თემა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, უბრალოდ ჩვენ ეს თემა ამირჩიეთ. ხო, ანუ აირჩიეთ მაგას არ გეკითხებით. კონკრეტულ ფუნქციებს, რომელზეც გეუბნებით. რა არის კიდე რა უნდა დაიხვეწოს, რომ დაუახლოვდეთ ევროკავშირს? ჩვენი ინსტიტუტები. ანუ ეხლა ვერ გავიგე რას მეკითხებით, წეღა მკითხეთ რომ ჩვენი მოგვარების გზა მეთქვა, ეხლა მეუბნებით რომ კიდევ ჩვენი მოგვარების გზის გარდა რაზეც არ გვიმუშავია ისინი იმაზე მოგიყვეთ. მე გეკითხებით კიდევ რა რეფორმების გატარებას აპირებთ თვითმმართველობის რეფორმის გარდა? რომ დაუახლოვდეთ ევროკავშირის ინსტიტუტს. თვითმმართველობის რეფორმების გარდა ჩვენ ასევე გვქონდა მესამე პუნქტად, თქვენ შეგიძლიათ გენახათ მოსახლეობის ინფორმირებულობის ზრდა, რათა მოსახლეობას ცოდნოდა რითი აპირებთ მოსახლეობის ინფორმირებულობის მიზნით მასიურად უნდა გავრცელდეს პროპაგანდა ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების უფლებამოვალეობის შესახებ, როგორც ბეჭდური, ასევე ტელერადიოს ამ საშუალებებით მაგალითად გეტყვით რომ წელს რომ ბათუმში 97 მილიონი დაარჩა გაუხარჯავი, აი ეს გეგმა ალბათ 10 წელი ეყოფოდა აი ამ ინფორმირებების ამაღლების რავადები და რა თანხები გჭირდებათ? რავადებიც იქნება საჭირო აი ამ მოსახლეობის ინფორმირებისთვის ზრდისთვის, თუ საჭირო იქნება 1 წელი, თუ საჭირო იქნება თუ მოეწრება ეს 2 წელში 2 წელი, თუ საჭირო იქნება 10 წელი რომ ჩვენ მოსახლეობა კარგად გაიგოს. ჩვენ შეიძლება თქვენ არა გაწელი ზუსტად რა დროში გააკეთებთ ინფორმირებას და ვერ მიხვდებით როდის იქნება მოსახლეობის და გითხრათ ახლა მე რომ ავირჩიო რაღაც კონკრეტული დღე, გითხრა რომ 327 დღეში გავაკეთებ აი მე არა მე უბრალოდ გეგმა მჭირდება თქვენი რომ გეგმა მჭირდება თქვენ და ფინანსები რა დროში გინდა და ფინანსები მოგვაქვს იმ გაუხარჯავი თანხი და რომელიც თვითმმართველ ქალაქებში რჩებათ სწორედ იმიტომ რომ წინასწარ არიციან ხოლმე ცენტრალური ბიუჯეტიდან რამდენი წამოვათ ხოლმე დაფინანსება, სწორედ ამიტომ რომ რჩებათ ხოლმე გაუხარჯავი ხარჯები არიციან მე რაში დახარჯებ ხოლმე, სწორედ ამ ხარჯებს მოახმართ ინფორმირებულის ზრდას. ყველა რეგიონში ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული თანხა. რა დაგჭირდება თანხა? ყველა რეგიონში არის აბსოლუტურად რა დაგჭირდება თანხა? დაახლოებით ერთ რეგიონში რამდენი დაგჭირდება თანხა? გააჩნია რეგიონის ეს დამოკიდებული არის მოსახლეობის რაოდენობაზე, დამოკიდებული არის ტერიტორიული მასალაზე. დრო ამოიწურა. მადლობ. ახლა ახალგაზრდა ლეიბორისტები დასამენ შეკითხვას. ესე იგი თქვენი кейსიდან გამომდინარე მე გამიჩნდა ну, უფრო ვარჩევდი რა თქმა უნდა, მეტი კონკრეტიკა ყოფილიყო кейსებში, ამიტომ ასეთ კითხვას დაგისმევთ თქვენ. ის რა არის, თქვენ ბევრი პრიორიტეტი დასახეთ ძალიან. რომელი არის თქვენი აზრით უმნიშვნელოვანესი? ამას გაკითხებით იქნა გამომდინარე, რომ თქვენც ასეთ კითხვას გისვათ. რომელი არის თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ევრო ინტეგრაციისათვის? მოდი ასე გითხავთ. კარგით, ჩვენთვის პირველ რიგში გეტყვით რომ თავარია დავინახოთ თუ რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ ევროკავშირისთვის და რატომ ჭირდებით ეს ჯერ ახლა არ ევროკავშირს. კი ბატონო. ანუ ამდენი წერეთ დარწმუნებული ერთი კვირა ამისთვის თქვენ იმუშავოთ. ჯერ არ დაგინახავთ რა უნდა გავაკეთოთ ევროკავშირისთვის. ანუ გითხარით ერთი წუთი თუ შეიძლება დავამთავრებინო. ხო, აი კონკრეტულად რომელი არის პრიორიტეტი რა მაინც? სახელმწიფო ინსტიტუტების მაქსიმალურად დემოკრატიული და ეს ხვდებით ხა როგორი ზოგადი არის? აი ძალიან ზოგადი. უყურებთ ჩვენი მიზანი არის ევროკავშირის წევრობა. ჩვენი მიზანი არის ზოგადად ევროკავშირში ვერ ჩვენი მიზანი არის რომ თუნდაც 10 წლის შემდეგ ჩვენი ქვეყანა მზად იყოს იმისთვის რომ რეალურად წევრობაზე შეიტანოს მოთხოვნა. ანუ მოთხოვნას ეხლა არავინ არ გვიგზავნოს როგორ შევიტანთ? ეხლა არავინ არ გვიგზავნოს, შეგვიძლია ხვალად შევიტანოთ, ეს ძალიან ნორმალურია, მაგრამ როგორ მივახცეთ? როგორ მივახცეთ? ხო და გეუბნებით, თქვენ მეუბნებით გამზადებულ მოდელს. მოდი აი კითხვას დავუყურებთ რა. მეუბნებით გამზადებულ მოდელს როგორ უნდა იყოს? რომ აი ჩვენ კითხავთ, ჩვენ თუ ერთი თქვენი ჯამის კანონით უზენაესი სამინის აღმასრულებელი ხელისუფლების ევროკავშირის შეგვეხვეწება შემოდით მაგრამ აი ამას როგორ მივახცეთ? დამამთავრებინეთ, თქვენ ლაპარაკობთ და ვაცეთ რომ პასუხი უნდა იყოს რა პოლიტიკური ნება, აი თქვენ ამას გამოსახავთ. კი, პოლიტიკური ნება თავისუფალი დემოკრატიული ხელისუფლებაში. გასაგებია. ნება გაქვთ. რას გააკეთებთ პირველს ასაკეთებთ. კი ბატონო, გეუბნებით, რასაც ვაკეთებთ, არსებობს აღმასრულებელი ხელისუფლების სამინისტროებში შეიძლება შეიქმნას, დაუცილებლად უნდა შეიქმნას, რამოდენიმე ადგილას არის, მაგრამ ასე თუ ისე ვერ მუშაობს. რა უნდა შეიქმნას? დეპარტამენტები, რომლებიც აწარმოებენ დაკვირვებას, კონტროლის მექანიზმებს ზრდით. ანუ უკაცრავად რომ დაუახლოვდეს ჩვენი კანონმდებლობა ევროკავშირის სტანდარტებს. ანუ ამას რაღაც მექანიზმი პარლამენტი ისთვის არის უკაცრავად თქვენი აზრით. კანონებს ვინქმნის? ანუ ეს კანონი ახლა საერთოდ რაშუაში აღმასრულებელი ხელისუფლება და პარლამენტი. რომ კანონები მოვიდეს ევროპაში. არა, პარლამენტი რას აკეთებს? უკეთ პარლამენტი იღებს კანონებს და მე კანონს არ ვიგონებ. კანონს ვუწევთ მონიტორინგს? არა, კანონს ჩვენ ავსტრიების ხელშეკრულებით ვალდებულებები რომ შევასრულოთ. თქვენ კითხავთ ამისთვის და გიპასუხეთ როგორ ვაპირებთ კონკრეტულად. მე ვერ მივხვდი რა ფუნქციონირება ეს არის უნგრეთში გაკეთებული, შეიქმნა მსგავსი დეპარტამენტები და უწევდნენ კონტროლს რომ ეს განხორციელდეს. დრო ამოიწურა. ფაქტი თავისუფალ დემოკრატებს ეკნებათ დრო შეკითხვისთვის. ხოთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. აგაგის ადუნიშვილი, ჩემი კითხვა შეეხება შემდეგ. ასოცირების ხელშეკრულება კიდევ რას მოიცავს თვითმმართველობის რეფორმის გარდა?
როგორც თქვენ თქვით, ერთ-ერთი პუნქტი არის. ასოციაციების ხელშეკრულება მოიცავს ძალიან ბევრ რაღაცას. ერთ-ერთი დამისახება. უშუალოდ მოიცავს მაგალითად თუნდაც ხარისხის კონტროლს პროდუქტებზე, რასაც თქვენ საუბრობთ. მოიცავს რომ დამოუკიდებელი იყოს პროკურატურა, მოიცავს რომ კანონი იყოს უზენაესი. მადლობა გასაგები, რო გეტყვი გასაგები, ნუ გაჩერდი. აი, ბატონო, რო გეტყვი გასაგები, გაჩერდი. ანუ რაღაც ქურდული გარჩევა მე. არა, რო გეტყვი, არ მართი, არ მართი. ისევ ერთი კითხვა. როგორ აპირებ ხარისხის დახვეწა საქართველოში? ანუ როგორ ტექნოლოგიები როგორ უნდა შემოვიჭამოთ და ასე. ისე თქვენგანაც მაინტერესებს ეს ყველაფერი. ხარისხის დახვეწას როგორ აპირებთ? მით უმეტეს თქვენ ამაზე გაქვთ რეზოლუცია. ხა მე გეკითხებდა, მე შემოგეკითხება, მე მკითხე. მე იცით რა არის ხა? არანაირი დამატებით ორგანოს შექმნას არ ვაპირებ, რაღაც კონტროლის მექანიზმის ჩახლართვას და კანონების კიდე მონიტორინგს. უბრალოდ მონიტორინგზე არ გეკითხები, როგორ აპირებ? მართულებით არის საჭირო, რა თქმა უნდა, კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება, თუნდაც პოლიტიკური ნება, თუნდაც საქართველოში რატომ არ არის ეს ხარისხი? იმიტომ რომ ჩვენ ვართ განვითარებადი ქვეყანა. ეხა შე რო ადარ გასაგებია რა როგორ აპირებ? თუ კი არ მივახცევთ ეკონომიკურ სიძლიერეს. როგორ აპირებ? ხარისხის კონტროლი არ იქნება. ეკონომიკურ სიძლიერეს როგორ მიაღწია? აი ეგ საინტერესო კითხვა არის. თქვენ გაქვთ მაგაზე პასუხი? გეკითხები, მე შენ კითხავდი, მე თქვენ გაქვთ კანკი ან არა, უბრალოდ მაინტერესებს. მე ძალიან კარგი თქვენ აქ შემთხვევით მოხდ ახლა. თქვენ წერილობით მე წერილობებში ცოტა სხვაგან უნდა იყოს პარლამენტში ან სადაც მასე. რაც შეეხება როგორ მივახცევთ ეკონომიკურ სიძლიერეს. ისევ დაუბრუნდებით ჩვენ кейს. თუ კი თვითმმართველობა იქნება ძლიერი, თუ კი ბიუჯეტს დაუტოვებთ ადგილზე, მათ ექნებათ მეტი мотиваცია იმისა, რომ მათი შემოსავლები გაიზარდოს, თვითმმართველობა უზრუნველყოფს. აი ამ გზით ჩვენ მივახცევთ ეკონომიკურ. თვითმმართველობა უზრუნველყოფს, იმას რომ ეკონომიკა გაიზრდება. თვითმმართველობა მაგას უზრუნველყოფს. მოგხოთ მაგალითად ხომ მოგხოთ. უზრუნველყოფს. ბალტიის პირეთის მაგალითები ხომ მოგხოთ. ეკონომიკაში შევადაროთ. თვითმმართველობა უზრუნველყოფს იმას, თუ არა რომ ეკონომიკა და ბიზნესი გაიზრდება. მაგას ამბობთ თქვენ. ძლიერი თვითმმართველობა თუ თვითმმართველობა? როგორ თქვენაო თქვენ ძლიერი თვითმმართველობა? ხო, კი, რა თქმა უნდა, თვითმმართველობის რეფორმა მოიცავს თუ არა იმას, რომ ბიზნესი განვითარდება. რა თქმა უნდა. ეგ უწყობს ხელს. მარტო ეგ არის საჭირო თვითმმართველობის განვითარება ბიზნესმა. არ ვიცი, ძალიან კორექტულად. კორექტულად იყავით ეს არის თქვენი პოლიტკორექტულობა, ეს არის თქვენი დაბრალების გარეშე. მოზადების დონე ხა უბრალოდ. მე ვლაპარაკებ ევროპის მაგალითზე, აი ლიტვის მაგალითზე, ლატვის მაგალითზე ხომ მომიყვანეთ. ეკონომიკა თუ არის თანასწორები ვარ, ფლეშთა პროდუქტი რამდენი არის? რატომ პასუხობ? იცი ფლეშთა პროდუქტი რამდენი არის? კითხვით რატომ პასუხობ? ეს კითხვა ხა რიტორიკული შეკითხვა რა შემთხვევაში ეხა კითხვას მისვენ ისედაც წარმოდგენა. მე მგონა მოვიდე დებატებზე და მე მგონია რომ სერიოზულად მადლობა, არ შეიძლება ესეთი გამონათქვამები, არ შეიძლება მოწინააღმდეგეებთან ესეთი მიმართვა, ძალიან გთხოვთ თავი შევიკავოთ. დაუსვათ ერთმანეთს შეკითხვები კონკრეტულ თემებზე და მოვითხოვოთ კონკრეტული პასუხები და არ გავცდეთ სადებატო ფორმატს და იმ მიმდინარე თემას, რაც ჩვენ დღეს გვაქვს. მადლობთ. მეორე შეკითხვით ახალგაზრდა ლეიბორისტები. პირველ რიგში ერთად დავდგეთ ქართველებო არ ვიჩხუბოთ. ერთსაც ეგ უნდა. ანუ წეღანას დაგვიშვით ეს კითხვა და თუ შეიძლება რომ გავიმეოროთ, რომ გამეორება ცოდნის დედა ალბათ დამეთანხმებით, ხო? ეს არ არის კითხვა, რა თქმა უნდა. ანუ მთავარი ინსტრუმენტი, რითაც ევროკავშირთან დაახლოებას აპირებთ, გითხარით ძალიან გთხოვთ რა. აღონდა ახლა მართლა გვიპასუხეთ, წინა 8 კითხვიდან განსხვავებით, ახლა მართლა გვიპასუხეთ. კი ბატონო, ჩვენ ასოცირების ხელშეკრულება, რომელიც გავალდებულებს კიდევაც რომ დავუახლოვდეთ ევროკავშირს. თქვენი მთავარი ინსტრუმენტი უკაცრავად ვერ გაიგეთ? ანუ უკაცრავად უკვე ახსენეთ დეპარტამენტების შექმნა, სახელმწიფო სტრუქტურების მოწყობა, არაფერი არ უნდა კანონზე უნდა ხელის მოწერა, სხვა არაფერი დეპარტამენტი შეიქმნას კი. თუ სახელმწიფო პოლიტიკას ვაკეთებთ კი. ხარისხის კონტროლი რა დაუჯდება სახელმწიფოს ფინანსები მაინტერესებს თქვენ ახსენეთ, ანუ ჩვენ რო გქონოდა გეტყოდით ჩვენ ფინანსებს რა დაუჯდება და თქვენ რო გითხართ მაინტერესებს დარწმუნებული ვარ გააქვთ. ну პირველ რიგში გეტყვით რომ აუცილებელია რომ დაახლოებით ის ლაბორატორიები შეიქმნას საქართველოში რომელიც შეუწყობს ხელს რომ აქვე შემოწმდეს ის პროდუქტი. ისწავლება თუ იცით ეს? ბატონო, ანუ ამის შემოტანა შეიძლება ისწავლება რას? ანუ ეს პროფესია ისწავლება საქართველოში. ლაბორატორია. ანუ არა, ხარისხის კონტროლს ვინც ანუ ლაბორატორიის შექმნა შეიძლება და შეიძლება თანხის ჩადება ადამიანურ რესურსში. ამ ხალხს ამზადებენ საქართველოში. დიახ, შეიძლება საქართველოში, ანუ გეუბნებით რა შეიძლება? შეიძლება ადამიანურ რესურსში ფულის ჩადება, ანუ საქართველოში როგორ ამზადებენ? უკაცრავად არ არსებობს ლაბორატორია. ანუ ამ ხალხს გადამზადება ხდება ამ ხალხს საქართველოს თქვენი? არა, არ ხდება. ხდება თავისუფალ უნივერსიტეტში. არ ხდება, არა. კი, თავისუფალ უნივერსიტეტში ხდება. და სად არის? თავისუფალ უნივერსიტეტში სად არის? არა, არა, საქართველოში. კაი, ხორცის კომპანია ვერ ვიტყვი კომუნიას ხად. უსაც ვერ დავადეს. ცალკე გეტყვით მე რომელ კომპანიაში მუშაობენ აქ მომზადებული ხალხის სხვადასხვა ხორცის კომპანიებში. უკაცრავად, ანუ აქ სხვა რამე არის. აქ არის ევროკავშირის ბაზარზე დამერწმუნეთ რომ ეს პროდუქცია გადის ევროკავშირში შეიძლება გავიწმუნოთ და გადის სომხეთში თუნდაც. ანუ სომხეთიც და ევროკავშირი. არა, არა, მარტო ხორცის ხო პროდუქტია, მგონი პროდუქტია ხორცი, ხო? სომხეთს და ევროკავშირს აქვს სხვადასხვა სტანდარტები. გასაგებია, მაგრამ სიტყვაზე გითხარით სომხეთი ეს კი ვიცი, ანუ აქ ჩემს კითხვაში იგრძნო რომ არ ვიცი განსხვავება სომხეთსა და ევროკავშირის შორის.
ეგ ამოიცანით? არა, ამას თუ ესამოიცანით, ჩვენ რეზოლუციაში რა ვერ გაიგეთ მაშინ ეს. ანუ ის ვერ გავიგე, რომ ევროკა თვითმმართველობით როგორ აპირებთ ევროინტეგრაციისთვის ხელშეწყობას. ხოლო ანუ თქვენ ამბობთ თქვენ არ გიხსენებიათ თუ ნაბიჯები გადავდით? ანუ შენ ფიქრობ, რომ ჩვენ თქვით, რომ მხოლოდ ამით ვაპირებთ. არა, თქვენ თავარი ეს გამოიტანეთ და ჩემი აზრით ამის რო გამოიტანეთ, რა გიგაბედეთ, რაზე გვეტავა, მეგობარო. ძალიან ბევრი რამე. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. შევთანხმებული ყავით და დავშლილი ყავით. თემა საერთოდ დაუბრუნდეთ ადგილს. მადლობა. ექსპერტები შეაფასებენ ამ ყველაფერს. ძალიან დაძაბული კითხვა-პასუხის რეჟიმის შემდეგ გადავდივართ უკვე ექსპერტულ შეკითხვებზე, რომელსაც ხალბატონი თამარ ჩიქოვანი დაიწყებს. პირველი კითხვა მაქვს ახალგაზრდა ლეიბორისტებთან, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ უნდა გაიზარდოს მუნიციპალიტეტების რაოდენობა, იმიტომ რომ თქვენი აზრით იურიდიული საზღვრები მოიცავს ზედმეტად დიდ ტერიტორიებსა და მასშტაბურ დასახლებებს, რა პრინციპით, ანუ როგორ ყოფთ ამ არსებულ მუნიციპალიტეტებს, ეს არის ვთქვათ ადამიანის რაოდენობა, ეს არის გეოგრაფიული არეალი, ეს არის რაღაც კვადრატული მეტრები, როგორ დაყოფთ და სავარაუდოდ თქვენი აზრით კარგ შემთხვევაში რამდენი მუნიციპალიტეტი, რომელი უფრო ახლოს არის საქართველოსთან, ლატვია 119-ით თუ ჰოლანდია 418-ით. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ თქვენზე რო იყოს ეს ყველაფერი დამოკიდებული. რაც შეეხება ახალგაზრდათა, ხო ორივეს გუნდს ისე გთხოვთ, როდესაც პროპაგანდაზეა ლაპარაკი, პროპაგანდა ცუდი სიტყვა, ალბათ საინფორმაციო პოლიტიკა აჯობებს. მით უმეტეს ევროინტეგრაციაზე როცა ვსაუბრობთ, იქ პროპაგანდა მით უმეტეს ძალიან ისე ცუდ აჭყერს. თავისუფალ დემოკრატებს რაც შეეხებათ, თქვენ გიწერიათ კიდევაც და საყვედურათაც თქვით ერთ-ერთმა თქვენმა გამოსვლელმა, რომ ჯერჯერობით საქართველოს შეტანილი არც აქვს განაცხადი ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. დღევანდელი ხელისუფლების პოლიტიკა ასეთია, ყოველ შემთხვევაში სტრატეგია, მოდით მე ასე ვიტყვი, რომ ამ წუთისთვის არც საქართველო არ არის, ასე ვთქვათ, ევროკავშირში გაწევრიანებისთვის მზად და არც ევროკავშირი არ არის მზად, რომ გაფართოება ეხლავე დაიწყოს. შესაბამისად, რომ არ განმეორდეს ქართულ საზოგადოებაში იგივე განწყობები, რაც ნატოსთან დაკავშირებით, როცა უკვე 16 წელია მე მგონი უგაყუნებთ, ხო, 2001 წელს ითქვა, რომ საქართველო გახდება და ჩვენ გვინდა ნატოს წევრობა. ამიტომ ისინი არ ჩქარობენ აი ამ ოფიციალური განცხადის გაკეთებას, თუმცა ოფიციალურად ითქვება, რომ ჩვენი საბოლოო მიზანი არის ევროკავშირში გაწევრიანება. რამდენად გამართლებული გონიათ ასეთი მოლოდინის პოლიტიკა, მოდით ასე ვიტყვი. უნდა თქვას დღეს საქართველოს და შეიტანოს განაცხადი, მაინც ანუ ოფიციალური განაცხადი, რომ ევროკავშირში წევრობაზე ოფიციალური განაცხადი, თუ მართლა უნდა დაველოდოთ რაღაც სიტუაციას და დაახლოებით როდის დადგება ეს სიტუაცია თქვენი აზრით. მადლობთ. მადლობთ. პირველი შეკითხვას პასუხს გასცემენ ახალგაზრდა ლეიბორისტები. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო კითხვისთვის. მე მოველოდი რომ ამ კითხვის პრინციპში ოპონენტებისგან მივიღებდით, იმიტომ რომ ეს უშუალოდ ჩვენი რეზოლუციის ნაწილი არის. ჩემი აზრით, დღესდღეობით საქართველოს ზოგადად პრეცედენტი დაუშვა, რომელიც მთელ მსოფლიოში არ ყოფილა, რომ თავისი თავი გააუქმებინოს თვითმმართველ ქალაქებს. ეს უკვე ძალიან დიდი შეცდომა არის, ჩვენ სამწუხაროდ ამის მომსწრენი გავხდით. თუმცა რაც შეეხება ახლა იმ კრიტერიუმებს, ისი მიხედვით ჩვენ შევარჩიეთ ის ქალაქები, რომელმაც უნდა მიიღონ ეს სტატუსი. ვთვლით, რომ დღეს საქართველოს აქვს პოტენციალი ამ ეტაპზე 90-მდე გაიზარდოს ეს რიცხვი. ჩვენ ქალაქები შევარჩიეთ მათი რაოდენობის, მოსახლეობის რაოდენობისა და ტერიტორიული ფართობის მიხედვით. ასეთი ქალაქები არის, როგორც არის თუნდაც ახალქალაქი, საგარეჯო, ქარელი, ზესტაფონი, სხვა და სხვა. შესაბამისად ვთვლით, რომ ზოგადად დეცენტრალიზაცია, თუნდაც ტერიტორიული ერთეულების გამრავლება ამ კუთხით, ეს არის დემოკრატიული პროცესი, მეტი შესაძლებლობა ეცემა უშუალოდ მოქალაქეს, რომ ზოგადად თვითმმართველობას რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ მე უკეთ ვიცი, სად წყალმა ჯობია წყალი ასე გადიოდეს თუ ისე. მე უკეთ ვიცი და არა ვიღაცა ადამიანმა, რომელიც სადაც ერთ-ერთ კაბინეტში ღებულობს გადაწყვეტილებას, ეს ბუნებრივია, ხო? რაც შეეხება თქვენს კითხვას, თუ რომელი მოდელი უფრო ახლოს არის ჩვენთან, ზოგადად ევროპის ნებისმიერი ქვეყნის მაგალითად რომ ავიღოთ, ერთადერთი არის ბრიტანეთი, სადაც არის ჩვენზე ცოტა მუნიციპალიტეტები და ამის მიზეზი კიდევ ის არის, რომ ამ ორგანოს დაბლა კიდე სხვა დონე არის, თვითმმართველობით, კიდე სხვა თვითმმართველობითი ორგანო არის. დანარჩენი რაც შეეხება ჰოლანდიას, ჰოლანდია ჩვენზე ორჯერ პატარა არის ტერიტორიულად, მართალია იქ მოსახლეობის მიხედვით ჩვენზე სამჯერ მეტნი არიან, თუმცა მერწმუნეთ 79 მუნიციპალიტეტი და 418 ერთ ნამდვილად არ არის
სამჯერ მეტი ნამდვილად არის 418, ხო? რაც შეეხება ლატვიის მაგალითად უყავდა მოყვანილი, აქ ჩვენზე ტერიტორიულად ნაკლები არის ლატვია და ასევე მოსახლეობის მხრივაც. ასე რომ ზოგადად ნებისმიერ ევროპული ქვეყნის მაგალითად რომ ავიღოთ, ჩვენ ხედავთ რომ ევროპა ყურადღებას აქცევს იმას, რომ თვითონ ადამიანები იყვნენ ჩართული მართლობის პროცესებში, ეს არის დემოკრატიული პროცესი და აი ეს უნდა გადმოვიღოთ ჩვენ საქართველოში. მადლობ. ახლა კი ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატები გასცემენ პასუხს უკვე თავიანთ შეკითხვას. კიდევ ერთხელ გამარჯობა, დიდი მადლობა საინტერესო კითხვისთვის. ჩემმა მეგობრებმა და ჩვენს კეში აღვნიშნეთ ზუსტად იგივე რაც თქვენ თქვით, რომ ჩვენ განაცხადის შეტანა შეგვიძლია თუნდაც დღესვე, მაგრამ რეალურად საქართველოს, პირველ რიგში საქართველოს ჩვენ არ ვართ მზად იმისთვის, რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრი. შესაბამისად, ზუსტი თარიღის თქმაც გამიჭირდება ამ შემთხვევაში, რომ თუნდაც თქვა, რომ 10 წლის შემდეგ ჩვენ ვიქნებით მზად იმისთვის, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყანა გავხდეთ. ამისთვის საჭიროა, რომ დაუახლოვდეთ მაქსიმალურად კანონმდებლობით შექმნათ ის ინსტიტუტები, რაც ევროპასთან და ევროკავშირთან არის, ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან იქნება ახლოს. შესაბამისად, ვთვლით, რომ მოლოდინის პოლიტიკა არის გამართლებული და ჩვენ შეგვიძლია დაველოდოთ და გავაუმჯობესოთ ქვეყანაში სიტუაცია ყველაფერი ისა იმისთვის, რომ ოდესღაც გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. დიდი მადლობა. მადლობთ. ახლა კი ბატონი რაულ აგიკიანი დასვამს თავის წილ ექსპერტულ შეკითხვებს. მოგესალმებით. სვირფასო მოდებატეებო, რა თქმა უნდა განსხვავებული კითხვები მექნება გამომდინარე იქიდან, რომ განსხვავებული თემატიკა იყო წარმოდგენილი ორივე გუნდთან. დავიწყებ დემოკრატების გუნდით, თქვენ ახსენეთ ინსტიტუტების რეფორმა და მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი იყო პროკურატურის რეფორმა. მე მაინტერესებს, სად ხედავთ, რომელი სახელმწიფო შტოს ქვეშ ხედავთ თქვენ რეფორმირებულ პროკურატურას, ვინ უნდა დანიშნოს ან აირჩიოს პროკურორი და რა ნოვაცია შემოგაქვთ თქვენ ამ კუთხით საქართველოს კანონმდებლობაში, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ძალიან ბევრჯერ შევცვალეთ ჩვენ გენერალური პროკურორის და პროკურატურის სტრუქტურის შემადგენლობაც, არჩევის და დანიშვნის წესებიც. თქვენი რეფორმა რაში მდგომარეობს კონკრეტულად? რაც შეეხება ლეიბორისტებს, თქვენ ახსენეთ ტრანსფერი და თქვენ ახსენეთ, რომ გარკვეულ გადასახადებს უტოვებთ ადგილობრივ თვითმმართველობებს. მე მაინტერესებს, რა პროცენტს უტოვებთ კონკრეტულად თვითმმართველობებს და სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილში რომელ ნაწილებს აკლებთ აი ამ თანხებს კონკრეტულად? დიდი მადლობა. მადლობთ ბატონო რაულ შეკითხვისთვის. პირველი თავისუფალი დემოკრატები, კი ბატონო, თავისუფალი დემოკრატები იყენებენ წუთშესვენებას. წუთშესვენების განმავლობაში მე შეგახსენებთ, რომ ჩვენს ეთერში მიმდინარეობს ინტერაქტიული გამოკითხვა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. იმ შემთხვევაში, თუ ექსპერტები ვერ მიიღებენ გადაწყვეტილებას, თუ მათი ხმები გაიყოფა 2-2-ზე, მაშინ ინტერაქტივს მიეცემა გადაწყვეტი მნიშვნელობა და ის გუნდი, რომელსაც ექნება უფრო მეტი ზარი და მეტი პროცენტული რაოდენობა, შემაჯამებელი გამოსვლების შემდეგ დაფიქსირდება ეს, სწორედ ეს გუნდი იქნება გამარჯვებული. შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ პოლიტიკურ თამაშებს, ეს არის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის პროექტი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით უკვე მე-7 წელია მიმდინარეობს და ამ პროექტში 400-ზე მეტმა ახალგაზრდამ მიიღო მონაწილეობა მთელი საქართველოს მასშტაბით. იწურება წუთშესვენება, თხოვთ გუნდებს. მადლობა. პირველი ჩვენ ალდებულება გვაქვს ევროკავშირის ინსტიტუტი იყოს თავისუფალი მათ შორის სასამართლო პროკურატურა. პირველ რიგში ვიტყვით იმას, რომ პროკურატურა არ უნდა იყოს აღმასრულებელ ხელისუფლებაში დამოკიდებული და არ უნდა ასრულებდეს მის დაკვეთებს, რაც ხშირად ხდება ხოლმე და ბოლო ტენდენციები ამის მანიშნებელია. და ვთვლით, რომ პროკურატურა უნდა იყოს ერთ-ერთი თავისუფალი და უნდა იყოს გამჭვირვალე სისტემა, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეიძლება უბრალოდ ინფორმაცია მოიძიოს, ჩაიხედოს მის ქმედებებში და ნახოთ რას აკეთებს და როგორ აკეთებს. და არჩევის სისტემაზე სიმართლეთა ჯერ ჩამოყალიბებული ვარ და მოგახსენებთ, როდესაც ინფორმაციას მივიღებთ. ჩამოყალიბებთ. მადლობთ. გქონდ ახალგაზრდა ლეიბორისტებს გასცემ პასუხი თავის შეკითხვას. პირველ რიგში ვიტყვი, დღეს ადგილობრივ თვითმმართველობებს რჩებათ მხოლოდ ადგილობრივი მოსაკრებელი და ქონების გადასახადი, ანუ მხოლოდ ეს გადასახადები რჩებათ, რაც დაახლოებით არის 203 მილიონი და მთელი ბიუჯეტის 2.3% წარმოადგენს ეს თანხა. ხოლო ჩვენი გეგმით ჩვენ ვფიქრობთ, რომ საშემოსავლო და მოგების გადასახადებიდან აკრეფილი გადასახადებიდან 30% უნდა დარჩეს ადგილობრივ თვითმმართველობას, რაც იქნება დაახლოებით 954 მილიონი. 954 მილიონი ეს დაახლოებით გამოდის 13.6%. ხოლო რას ვაკლებთ ამ თანხას
ცენტრალური ბიუჯეტიდან რომ მოგვაქვს ამაზე პასუხი არის ის რომ დღეს მიზნობრივი გათანაბრებითი ტრანსფერის მეშვეობით რეალურად ისევ ეს თანხა მიდის ისევ ამ ადგილობრივ თვითმმართველობებში როდესაც აკეთებენ გათანაბრებით ტრანსფერს ამ ფულს უკან აძლევენ უბრალოდ ჩვენთან განსხვავება ის იქნება რომ არათუ ადგილობრივ თვითმმართველობას მოუწევს ხვეწნა და დამოკიდებულება იმაზე ცენტრალური ბიუჯეტი რამდენს მისცემს ის არამედ 30% ადგილზე ისედაც დარჩება მას უკვე და მხოლოდ შემდეგ რაც დარჩება თქვათ თუ ეს ნაკლები იქნება და ისევ დასჭირდება გათანაბრებითი ტრანსფერი უფრო ნაკლებად იქნება დამოკიდებული ეს ცენტრალურ ბიუჯეტზე და ეს ერთგვარად იქნება სტიმული იმისა ამ ადგილობრივი თვითმმართველობისა რომ თვითონ განავითარონ იქ ადგილობრივი ბიზნესები დასაქმების კუთხით იმუშაონ და ასე შემდეგ ეს ერთგვარ სტიმულსაც მისცემს მათ მადლობთ ხალხი გადავდივართ ორი შეკითხვებზე რომელსაც ბატონი გიორგი გობრონიძე დაუსვამს გუნდებს აქ მოგესალმებით მინდა მადლობა გადაგიხადოთ დებატებისთვის და პირველ შეკითხვას დაუსვამ ახალგაზრდა ლეიბორისტებს საინტერესო იყო თქვენი პოზიცია მაგრამ თუ შეიძლება რომ პირველი განმარტოთ ინტეგრაციული პროცესი როგორ გესმით და მეორე როგორ ხედავთ თვითმმართველობის რეფორმას როგორც ინტეგრაციული პროცესის ნაწილს აი ეს არის ჩემთვის საინტერესო და აი ევროპული ინტეგრაციის სტრატეგიაში რა ადგილს აკუთვნებთ და აი სად არის უფრო მეტად რო გაშალდეს კავშირი ინტეგრაციასა და თვითმმართველობის რეფორმას შორის გარდა იმისა რომ ზოგადად გაიზრდება დემოკრატიის ხარისხი და ეს კი გვეხმარება ჩვენ ევროპულ ინსტიტუტებთან დაახლოებაში. რაც შეეხება ჩემს შეკითხვას ახალგაზრდა თავისუფალ დემოკრატებთან, თქვენ ძალიან ხშირად ახსენებდით ესეთ რაღაცას, რომ ყველაფრისთვის საჭიროა პოლიტიკური ნება, ну, უპირველეს ყოვლისა, კარგი იქნება თუ გამაროთ რას გულისხმობთ ამაში, ანუ პოლიტიკური ნება როგორც საზოგადოების დაკვეთა, რომელიც უკვე არსებობს ეს ერთი, თუ პოლიტიკური ნება, ანუ პოლიტიკური ელიტების კეთილგანწყობა რაღაცა საკითხის მიმართ და მათი სურვილი რომ შეცვალონ რაღაც და აქედან გამომდინარე მე მაინტერესებს როგორ გვთავაზობთ თქვენ ისეთი ინსტიტუტის შექმნა, რომელიც მიუხედავად პოლიტიკური ელიტის დამოკიდებულებისა რაღაცა საკითხებისადმი, იქნება მაინც დამოუკიდებელი და მდგრადი, ანუ კონკრეტული ინსტიტუციური მექანიზმები და არა ის თუ ვის პოლიტიკურ ნებაზე იქნება დამოკიდებული იგივე პროკურატურის დამოუკიდებლობა, სასამართლოსი და ასე შემდეგ. რა ინსტიტუციურ მექანიზმს გვთავაზობთ იმისთვის, რომ თუნდაც მოვიდეს აბსოლუტურად ავტორიტარული მიდრეკილებების ლიდერი ქვეყანაში, ქვეყნის სათავეში, ინსტიტუტების დამოუკიდებლობას ვერ შეეხოს ის. მადლობთ. მადლობთ ბატონ გიორგი. ახალგაზრდა ლეიბორისტებს თხოვ გასცემ პასუხი. დიდი მადლობა კითხვისთვის. საქმე ეხება რას? ანუ ჩვენ რა თქმა უნდა არ ვართ აცდენაში ზოგადად რას ნიშნავს ევროინტეგრაცია და რატომ ავიღეთ ჩვენ თვითმმართველობის საკითხი. უბრალოდ საქმე გახალთ შემდეგში. ჩვენი გადმოსახედიდან ევროპა დღესდღეობით ჩვენ გვეუბნება ასეთ რაღაცას. ეს არის ჩვენი ღირებულებები, ჩვენ ასე ვცხოვრობთ. თქვენ თუ კი გინდათ ჩვენს ოჯახში შემოსვლა, მოდით იცხოვროთ თქვენც ასე. ეხლა ჩვენი საკითხი არის გავიზიარებთ თუ არ გავიზიარებთ ამ ყველაფერს. ეხლა ჩვენ ბუნებრივია ყველაფერს არ მოვედა, ვერც მოვედებოდით და ამის საშუალება ჩვენ არ გვექნება არც 40 წუთში და არც 1 საათში ამ ყველაფერს რომ ვისაუბროთ. ეხლა ჩავთვალოთ საერთოდ თვითმმართველობიდან დაწყებული სასამართლოებრივი გაგრძელებული პროკურატურა და ამდენი რაღაც უბრალოდ ამდენი ინსტიტუტის განხილვა არის შეუძლებელი. ამიტომაც ჩვენ ავირჩიეთ შემდეგი თემა, რასაც ჩვენ სხვათა შორის როგორც ევროასოციაციის ხელშეკრულება გვეუბნება, როგორც ევროსაბჭო გვეუბნება, როგორც ვენეციის კომისია გვეუბნება, რომ თუ კი თქვენ აი ამ კუთხით, აი ასეთ ნაბიჯებს გადადგავთ, თუ კი თქვენ მეტ დეცენტრალიზაციას გააკეთებთ, დელეგირებას მოახდენთ ძალაუფლების როგორც პოლიტიკურ, ასევე ადმინისტრაციულ, ასევე ფისკალურ ნაწილში. ეს იქნება დადებითი ნაბიჯი, ჩვენ ამას დადებითად შევაფასებთ და არა მხოლოდ იმიტომ გააკეთოთ ეს, რომ ჩვენთვის არის კარგი, თქვენთვის არის უკარგი, ამას გვეუბნება. საბოლოო ჯამში ეს არის უბრალოდ ღირებულება, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, ჩვენთან გადმოგვაქვს და ეს გვაახლოვებს ევროპასთან. მე არ ვამბობ კიდევ ერთხელ უსვამ ხაზს, რომ თვითმმართველობის რეფორმა ერთიანად მოაგვარებს იმ საკითხს, რასაც ქვია ევროინტეგრაცია, მაგრამ ევროინტეგრაცია ვერ მოგვარდება თვითმმართველობის რეფორმის გარეშე. ეს არის ფაქტი და ამას შევეგოთ და სწორედ ამიტომაც ჩვენ ძალიან კონკრეტულად შევეცადეთ ეს საკითხი გადმოგვეცა. მადლობა. ახალგაზრდა თავისუფალ დემოკრატებს. მადლობა კითხვისთვის. ნუ პირველ რიგში უნდა მოგახსენოთ ის, რომ საზოგადოების ნება და ენება არის ეს, რომ იყოს კანონის უზენაესობა და სასამართლო იყოს დამოუკიდებელი და სხვადასხვა ინსტიტუტები იყოს დემოკრატიული და შესაბამისად საზოგადოების ნების აღმასრულებლები არიან მთავრობის წევრები, ის წარმომადგენლები, რომელიც ჩვენ გვყავს პარლამენტში და მათ უნდა იზრუნონ ამაცი. ასევე მნიშვნელოვანი იქნება სამართლებრივი აქტების მიღება, ან იმ აქტების კორექტირება და დაახლოება ევროკავშირთან და ეს მოგცემს გარანტიას იმისას, რომ ნებისმიერი ინსტიტუტი იქნება უფრო დემოკრატიული, ასევე იქნება საზოგადოების ჩართულობა, ამის გარანტი, უფრო მეტი გამჭირვალობა და არა ისეთი დახურული სისტემები, როგორც დღეს საგვაქვს და გამიჯნა სასამართლო ხელისუფლების, აღმასრულებისა და საკანონმდებლო ხელისუფლების გამიჯნა იქნება იმის გარანტი, რომ იქნება ისეთი დემოკრატიული სახელმწიფო, რომელსაც ავტოკრატი მმართველის დროსაც კი შეძლებს იმუშაოს ინსტიტუტები. მადლობთ. ჩვენ კი გადავდივართ ბოლო ექსპერტულ შეკითხვაზე, რომელსაც ხალბატონი თეონა მაჭარაშვილი დასვამს.
მოგესალმებით, დიდი მადლობა ორივე გუნდს გაცხარებული დებატებისთვის საინტერესო თემაზე. მე ორივე გუნდთან მაქვს განსხვავებული კითხვა. პირველ რიგში მინდა ვკითხო ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატების გუნდს. და კერძოდ მაინტერესებს თქვენ აქ ნახსენები გაქვთ, რომ მნიშვნელოვანი არის და თქვენ ორჯერ ახსენეთ ორი ტერმინი, ახსენეთ რეკლამა და ახსენეთ პროპაგანდა. ნაცვლად როგორც ჩვენმა კოლეგამ ახსნა საინფორმაციო კამპანიისა. და ახსენეთ, რომ მნიშვნელოვანია ხაზი გაესვას ყველა იმ სიკეთეს თუ რაც მოაქვს ასოცირების შეთანხმებას და მისით ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას. თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო ხელშეკრულებით მოკლევადიან პერსპექტივაში შესაძლოა გართულდეს მაგალითად იგივე კომპანიებისთვის ოპერირება, სანამ ისინი მიეჩვევიან ახალ სტანდარტებს, უფრო მაღალ სტანდარტებს და ახალ გამოწვევებს, მოკლევადიან პროცესში მათ საჭიროებოდათ იქნება გარდამავალი დახმარება და მხარდაჭერა. როგორ აპირებთ, რომ უზრუნველყოთ ის, რომ ამითი არ დაზარალდეს პირიქით ევროკავშირის და ასოცირების შეთანხმების იმიჯი, იმითი რომ აი ამ მოკლევადიან პერიოდში ამ კომპანიებს შესაძლოა პრობლემები შეექმნათ და როგორ აპირებთ ამ გარდამავალ პერიოდში მათ მხარდაჭერას იმისათვის, რომ ეს პრობლემები და გარდამავალი პერიოდი კარგად გადალახონ. ეს არის კითხვა თქვენთან. რაც შეეხება მეორე გუნდს, ლეიბორისტების გუნდს, მე მაინტერესებს თქვენ აქცენტი გააკეთეთ მუნიციპალიტეტების რაოდენობის ზრდაზე და მე მაინტერესებს ეს თირა. იმ პირობებში, როდესაც ისედაც გვაქვს ღარიბი რეგიონები, ხომ, რომელშიც რაღაც წარმოება ისედაც პრობლემური არის. იმ პირობებში, როდესაც მუნიციპალიტეტების ბიუჯეტი ხშირ შემთხვევაში არ იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მათ დააფინანსონ მათთვის მნიშვნელოვანი რაღაცები, როგორც არის მაგალითად ინფრასტრუქტურა, წყალმომარაგება, გზები და ასე შემდეგ. და ხშირ შემთხვევაში გვაქვს ვითარება, როდესაც მუნიციპალური ბიუჯეტი იხარჯება მაგალითად სარიტუალო სახლზე, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მათ არ აქვს საკმარისი თანხა კონკრეტულ წელს იმისთვის, რომ ეს მათთვის მნიშვნელოვან საკითხზე მოახმარონ. როგორ ფიქრობთ, აი ამ მუნიციპალიტეტების დაქუცმაცებით, როგორ აპირებთ იმ პრობლემის მოგვარებას, რომ სწორედ ეს თანხები და მათი ბიუჯეტი შემთხვევაში არ ყოფნის იმ საჭიროებებს, რაც რეალურად დგას ხოლმე ამ მუნიციპალიტეტებში. დიდი მადლობა. მადლობს და მე უკვე მანიშნებს გუნდებმა, რომ მათ აიღეს წუთშესვენება. ამიტომ მათ ექნებათ 1 წუთი, რომ უკეთესად მოიფიქრონ პასუხი დასმულ შეკითხვებზე. ტრადიციად იქცა ფაქტიურად, რომ ექსპერტულ შეკითხვებზე გუნდები იყენებენ წუთშესვენებას, რომ უკეთ მოამზადონ თავის პასუხი. მე კი მინდა აგიხსნათ, როგორია ჩვენი დებატების ფორმატი. ეს დებატების ფორმატი შეიქმნა სპეციალურად ახალგაზრდა პოლიტიკოსებისთვის და მას ეწოდება წინასაარჩევნო დებატების ფორმატი. ამ ფორმატში ორივე გუნდს მომზადებული მოაქვს თავისი ხედვა გარკვეულ საკითხთან დაკავშირებით, რის შემდეგაც ისინი ერთმანეთს უპირისპირდებიან მოგვარების გზებზე. ეს ფორმატი გამოირჩევა ასევე იმით, რომ ოპონენტ გუნდებს აქვთ ვალდებულება შესთავაზონ ერთმანეთს მოწინააღმდეგის გეგმაში არსებული პუნქტების ალტერნატივები, ანუ როგორ მოაგვარებდნენ უკეთესად. ანუ აქ არ არის მხოლოდ კრიტიკა, აქ უნდა იყოს შეთავაზება, რა კონკრეტულ ნაბიჯებს გადადგამდნენ გუნდები, რომ გაეუმჯობესებინათ მოწინააღმდეგე გუნდის თემა. წუთშესვენება ამოიწურა, თხოვთ ახალგაზრდა თავისუფალ დემოკრატებს გასცენ პასუხი შეკითხვას. მადლობა კითხვისთვის. პირველ რიგში დაგეთანხმებით და მივიღებთ რჩევას, რომ პროპაგანდას აღარ გამოვიყენებთ და სხვა შევცვლით. ინფორმაციულობა, როგორც მოგეხსენებათ, ვიწერია, რომ რეკლამირების სახით გავაკეთებთ, ასევე სკოლებში შევიტანთ არსებულ სამოქალაქო განათლების სახელმწიფო დავხვეწებთ და მივაწოდებთ სკოლამდე ახსადელთ და სკოლის მოსწავლეებს იმას, რომ ევროპული ღირებულებებით გაიზარდონ. ასევე გვინდა ღრმა და ყოვლისმომცველ ვაჭრობის ხელშეკრულებაზე გავაკეთოთ აქცენტი. ანუ თქვენ გკითხეთ რამდენად გაუჭირდება ბიზნეს გარდამავალ პერიოდში არსებობა და მე მინდა მოვიყვანო სლოვაკეთის მაგალითი, რადგან სლოვაკეთმა შეძლო ის, რომ პირველ რიგში განსაზღვროთ ის, რომ ევროკავშირი არ არის რუსეთი და ევროკავშირთან შეიძლება მუდამ ვაჭრობა და რაღაც დათმობებზე წავიდეს ევროკავშირი. ევროკავშირმა მათ მიცად დრო სლოვაკეთს რაღაც ძალიან დიდი პერიოდად ხელით შეუწყო იქნებოდა ეს მატერიალური ტექნიკური და მოახერხა ის, რომ სლოვაკეთი გამხდარიყო ევროკავშირის წევრი და ჩვენც ამ მაგალითს გამოვიყენებთ და ამ მაგალითზე ვაპირებთ გამოგზოთ გზა. მადლობთ. ახლა კი ვთხოვთ ახალგაზრდა ლეიბორისტებს. გასცენ პასუხი. პირველ რიგში განმეორდები კიდევ ერთხელ ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, რომ ანუ ჩვენ არ ვაკლებთ მუნიციპალიტეტებს, ანუ თანხებს პირიქით ჩვენ ვამბობთ, რომ გადასახადები, რომელიც ასე ვთქვათ, შესდიოდა აქამდე ამ მუნიციპალიტეტებს ადგილობრივი ბიზნესებიდან, ასე ვთქვათ, ადგილობრივი გადასახადებიდან, ჩვენ ვამბობთ, რომ 30% დარჩება კვლავ მუნიციპალიტეტებში, თუმცა ჩვენ ამით არ ვამბობთ და არ გამოვრიცხავთ იმას, რომ გათანაბრების ასე ვთქვათ, ტრანსფერი ჩვენ უნდა მოუხსნათ, თუ ასე ვთქვათ, არ ეყოფა
ეს თანხები ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს, მაშინ ჩვენ გამოთანაბრების ტრანსფერები დავაბალანსებთ თანხებს. ჩვენ უბრალოდ ვამბობთ იმას, რომ რაც შეიძლება მეტი მუნიციპალიტეტი კარგი იქნება იმისათვის, რომ მათ შეძლონ, მათ ქონდეთ სტიმული იმისა, რომ ადგილზე განავითარონ, ესა თუ ის ბიზნესი იქნება, ეს ინფრასტრუქტურა თუ ასე შემდეგ, რადგან მათ ქონდეთ უფრო მეტი შემოსავალი და ჩვენ ასევე ესეც უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც ერთ თვითმმართველ ასე ვთქვათ ორგანოში არის ძალიან დიდი ტერიტორია, ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე ძირითადად ისე ჩვენი ქვეყნის მაგალითზეც, რომ ქალაქი, ესა თუ ის ქალაქი, მასზე იხარჯება თანხების უმეტესი ნაწილი და სოფლები რჩება ინფრასტრუქტურის გარეშე. ჩვენ ასე ვთქვათ ამ არასამთავრობო ორგანიზაციებმა ამ გასული წლების თვითმმართველი ორგანოების მიერ ასე ვთქვათ გაკეთებული საქმეები რომ გამოაქვეყნეს სოფლებში ასე თუ ისე იყო უკვე ინფრასტრუქტურა განვითარებული, ხოლო ეს ასოცი ორგანიზაცია ჩვენ გვეუბნება რომ თუ შევწყვეთ ასე ვთქვათ თუ შევამცირებთ თვითმმართველ ორგანოებს ამ შემთხვევაში სოფლები დაგვრჩება უყურადღებოდ და მათ დარჩებათ ნაკლები თანხები უფრო რადგან ქალაქებზე მიდის უმეტესი ნაწილი თანხებისა. დიდი მადლობა კითხვისთვის. მადლობთ. მორჩა ექსპერტული შეკითხვების დრო. ახლა კი ვთხოვთ გუნდებს შემაჯამებელი გამოსვლები გააკეთონ. ამას კი დაიწყებენ ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატები. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში მინდა აღნიშნო რომ ველოდებოდი უფრო დაბალანსებულ დებატს, უფრო პოლიტიკურ კორექტულობას და იმედი მქონდა რომ საუბარს დავაცდით ერთმანეთს, სამწუხაროდ არ გამოვიდა. მთავარი რაც უნდა აღნიშნო ეს არის შეჯახების არეები, რაც ჩვენ შორის იყო, საერთოდ ევროინტეგრაცია ვთვლი რომ სხვადასხვანაირად გავიგეთ, ჩვენი აზრით ევროინტეგრაცია ბევრად უფრო დიდი და ბევრად უფრო მასშტაბური არის. ეს იმას ხოლმე არ ნიშნავს, რომ თვითმმართველობა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ ევროინტეგრაციის გზაზე მხოლოდ ამით ვერ ხვდები. ეს უფრო თვითმმართველობის პრობლემატიკის თემა იყო, ეს ჩემი აზრია და სახელმწიფოს მოწყობის სისტემის. ასევე მინდოდა რომ ხაზი გამესვა თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის, რაზეც წეგან ვსაუბრობდი, ჩვენთვის ევროკავშირი და ევროკავშირისთვის ჩვენი მნიშვნელობის დანახება. რა თქმა უნდა, ევროკავშირს აქვს თავისი გამოწვევები, თანამედროვე ჰიბრიდული ომები, რომელშიც საქართველოს თავის როლს თამაშობს. ჩვენ შეგვიძლია გეოპოლიტიკურად ძალიან კარგი როლის შესრულება, რადგან ჩვენ ვართ ტერიტორიულად კავკასიაში ის ადგილი, სადაც რეალურად დემოკრატიული ქვეყანა უფრო ჩვენ ვართ ვიდრე ჩვენი მეზობლები. ასევე უნდა აღვნიშნო ისიც, რომ ჩვენ ძალიან დიდ როლს ვთამაშობთ ევროკავშირის მისიებში, თუნდაც ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში და ძალიან კარგ როლს ვასრულებთ კიდევ ერთ თანამედროვე გამოწვევაზე და ეს არის არ შემდგარი სახელმწიფოები, ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში ქართული სამხედროები ატარებენ პატრულირებას ატარებდნენ და რადგან ევროკავშირი არის ეკონომიკური და პოლიტიკური ორგანიზაცია, ვფიქრობ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დავანახოთ ჩვენი საჭიროება თუ ვართ და რა გვინდა რომ გავაკეთოთ და კიდევ რას გავაკეთებთ იმისთვის რომ რაც შეიძლება მალე მიგვიღონ თავიანთი ოჯახის წევრად. ასევე ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე რომ ასევე შემოგთავაზეთ დიპლომატიური კორპუსის ჩარევა, თუ როგორ შეიძლებოდა ჩვენი თანამშრომლობა უფრო გაგვეღრმავებინა ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან. ეს იყო პოლონეთი, ბალტიისპირეთი, სადაც ასე თუ ისე სადაც ჩვენი ინტერესები ემთხვევა ერთმანეთს და ჩვენთვის უკეთესი იქნება რომ თან იმ დროს როდესაც პოლონეთი ყალიბდება ერთ-ერთ სერიოზულ მოთამაშედ და გავლენიან მოთამაშედ ევროკავშირში. ასევე ჩვენ ხაზი გვინდოდა გაგვესვა უბრალოდ თქვენ არ დაგვაცადეთ თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ასოცირების ხელშეკრულება და ღრმა და ყოვლისმომცველი ვაჭრობის ხელშეკრულება საქართველოსთვის. ეს ნიშნავს იმას რომ საქართველოში შეიძლება ძალიან ბევრი ინვესტიციები ჩამოვიდეს თუ ხარისხი დაკმაყოფილდება თუ ისეთი პროდუქცია შეიქმნება რომელიც დააკმაყოფილებს ევროკავშირის სტანდარტებს და კანონმდებლობასაც თუ მოვიყვანთ შესაბამისობაში ეს ინვესტორს მისცემს რეალურად ძალიან კარგ გარემოს, რადგან აქ წარმოებული პროექტის გატანა შეიძლება უკვე ევროპაში. მით უმეტეს ვართ ძალიან შედარებით ახლოს და ეს ხელშეკრულება ხელს შეუწყობს ძალიან. ასევე ჩვენ გვინდა რომ შემდეგ ეტაპზე მივახციოთ ყველა იმ სარგებელს, რასაც ეს ასოცირების ხელშეკრულება გვაძლევს, კაპიტალის მომსახურების და გადაადგილების საშუალებას, ასევე ჩვენ გვინდა რომ მუშახელისუფასო გადაადგილების საშუალებას მივიღოთ და ამისთვისაც ძალიან ბევრი არის სამუშაო და ზუსტად ეს რეფორმები შეუწყობს ხელს იმას, რომ რაც შეიძლება მალე მივიდეთ ევროკავშირის წევრობამდე. ხოლო რაც შეეხება ასევე უნდა ხაზი გაუსვა იმ
აუცილებელ დოკუმენტებს, რომელიც არის 92 წლის მასტრიხტის ხელშეკრულება, რაც გულისხმობდა უკვე რომ ევროკავშირი არის ეკონომიკური და პოლიტიკური ორგანიზაცია და ამას აქვს საერთო თავდაცვა და საერთო უსაფრთხოება, ერთშილში განიხილება და ასევე შეგვიძლია და ის უნდა აღვნიშნო კიდევაც რომ მათ აქვს უფლება რომ ჩაერიონ ქვეყნის მართლმსაჯულების და შინაგან საქმეებში წევრი ქვეყნებისთვის, ასევე უნდა აღვნიშნოთ რაც პრობლემა იყო ევროკავშირისთვის და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ლისაბონის ხელშეკრულებით მიიღეს გადაწყვეტილება რომ ბევრად გამარტივდეს ევროკავშირის საგარეო კურსის გატარება, რადგან ამასთან დაკავშირებით ყოველთვის ინტერესები კვეთდა ერთმანეთს. ძალიან დიდი მადლობა. პარტია ახალგაზრდა ლეიბორისტები წარმოადგენენ შეჭამებას. უპირველეს ყოვლისა ძალიან სასიამოვნოა რა თქმა უნდა იმის აღნიშნა რომ ჩვენ და მოწინააღმდეგე გუნდი ბუნებრივად თანხმდებით იმ ღირებულებებზე და ფასეულობებზე, რასაც ქვია ევროკავშირი, რომ ზოგადად ევროინტეგრაციაზე მოვდივართ, საუბრობთ, მსჯელობთ, რომ უნდა მოვახდინოთ ეს ქვეყანაში და არ მსჯელობთ რაიმე სხვა მიმართულებით ინტეგრაციებზე. თუმცა რა თქმა უნდა არ არის ცუდი სხვა კულტურების შესწავლა, სხვა სახით ასე თქვა განვითარება. ჩვენი მთავარი მიზანი ზოგადად ქვეყანაში უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად კარგის, დადებითის აღება, ჩვენს რეალობაზე მორგება და ის რაც ჩვენთვის არის მისაღები, ეს ყველაფერი უნდა მივიღოთ. რაც არ არის მისაღები, ის რა თქმა უნდა მაქსიმალურად შორს უნდა დავიჭოთ ესე ზოგადი შესწავლისთვის. რაც შეეხება უშუალოდ ხა დებატის მიმდინარეობის პროცესს. მე პრინციპში ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენ მოგვიწია დებატი ზოგად და კონკრეტულ თემას შორის. აი დავარქმევდი ამას პოპულისტურ და მიზანზე ორიენტირებულ თემას შორის. ახლა პოპულიზმი არის რეალურად, აბა რა არის, როდესაც დავსახავთ ათასობით მიზანს, რომელიც უნდა მიიღწეს, მაგრამ არ ვამბობთ გეგმას, როგორ უნდა გავაკეთოთ ეს და ყველაზე მეტად რაც გამიკვირდა, უბრალოდ აი შეუძლებელია აი ამ სიაში რაიმე სახი, რამე საერთოდ გამოგჩეს ადამიანს, იმიტომ ყველაფერი არის დაწყებული პროდუქტის ხარისხის კონტროლიდან გაგრძელებული სასამართლო სისტემით და თვითმმართველობაზე არ არის საუბარი. წარმოვიდგინეთ, ახლა ეს ცოტა გასაცინი არის და საბოლოო ჯამში ჩვენ შევავსეთ თქვენი რეზოლუცია ამ კომპონენტით, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა ბევრად უფრო კონკრეტიკით და მე ვფიქრობ რომ ზოგადად ეს უნდა დაინერგოს ქართულ პოლიტიკაში, რომ პოლიტიკოსები როდესაც გამოდიან, ზოგადად საუბრობენ, რომ ეს უნდა გაკეთდეს, ეს უნდა მიიღწეს, როგორ უნდა მიიღწეს. ამაზე ახალგაზრდობიდანვე თუ კი არ დავიწყეთ ჩვენ ფიქრი და თუ კი არ შევეჩვეთ შრომას ამ მიმართულებით, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენგან პოლიტიკოსები შედგებიან ისეთივე, როგორც სამწუხაროდ უმრავლესობას წარმოადგენს დღევანდელ სპექტრში. რაც შეეხება ტექნიკურ მხარეს, ჩვენი უარყოფა ფაქტიურად იყო უარყოფილი ალტერნატივები მიცემული და შესაბამისად ჩვენზე ვინაიდან არანაირი მსგავსი არ მიგვიღია, ვთვლით რომ ამ შემთხვევაში უალტერნატივო არის, არა თუ უბრალოდ უალტერნატივო, არამედ ჩვენი მოწინააღმდეგე გუნდისგან მივიღეთ ასე თქვა შენიშვნა, რომ თქვენ არ გაქვთ კონკრეტული საკითხი. ანუ ეს ცოტა უცნაური ყურში მხდება და ამის მიზეზი პრინციპში რა თქმა უნდა არის ის, რომ ჩვენ მოწინააღმდეგეს შევთავაზეთ ნახევარი საათით ადრე გაცვლა რეზოლუციებისა, რაზეც მათ უარი გვითხრეს და შესაბამისად ბუნებრივი არის ახლა არ იციან რა წერია შიგნით, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კონკრეტულად დეტალურად ჩამოვაყალიბეთ ყველა ის საკითხი, რაზეც იყო გასამოხლებელი ყურადღება. ტექნიკურ მხარეს დაუბრუნდები ისევ ფაქტია რომ კითხვებს გვისმევენ თავისი რეზოლუციიდან და არა ჩვენიდან და საბოლოო ჯამში ძალიან დიდ მადლობას გიხდით ექსპერტებო რომ ჩვენს თემაზეც გაამახვილეთ ყურადღება რომ უშუალოდ მოგვიწია ჩვენ საკითხებზე საუბარი თუ რა რაოდენობის ქალაქები უნდა გახდეს თვითმმართველი ქალაქის სტატუსებით თუ რა რაოდენობის ბიუჯეტი უნდა რჩებოდეს და ჩვენ მართლაც რომ ამ ტექნიკურ დეტალებზე მოვიდით სასაუბროდ პრინციპში რა თქმა უნდა ზოგადად სასაუბროდაც მაგრამ დეტალების გარეშე ეს არის შეუძლებელი და რაც მნიშვნელოვანია ფორმატი ითვალისწინებს და არა მხოლოდ ფორმატი მაგრამ ზოგადად რეზოლუცია უნდა იყოს ასეთი ის მიზეს შედეგობრივობაზე უნდა საუბრობდეს მიზეს შედეგობრივობა კი ნიშნავს რას რომ უნდა ვღებულობდეთ შედეგებს იმ გატარებული გზებისგან რომელიც ჩვენ გავატარეთ საბოლოო ჯამში ვღებულობთ რას უბრალოდ თავდაპირველად ვიფიქრე რომ ამ ადამიანებს უბრალოდ გამორჩათ იმ გზებზე და ასე ვთქვი გეგმებზე ყურადღების გამახვილება რომელიც ან უბრალოდ დროში ვერ ჩაეტანებინათ მეთქი ესეც მქონდა ასეთი ეჭვი მაგრამ რეალურად აღმოჩნდა რომ ერთადერთი არამედ ერთ-ერთი კონკრეტული კითხვა რომელიც ბატონმა რაულმა დაუსვა ჩვენს მოწინააღმდეგე გუნდს რომელიც ეხებოდა ასე ვთქვათ პროკურატურას ნუ ერთ-ერთი კონკრეტული კითხვა იყო რომელსაც პასუხი ვერ გაგვცეს და ეს არის ძალიან ცუდი ჩემი აზრით და საბოლოო ჯამში სწორედ ეს მაფიქრებინებს თუ რატომ ჩვენი რეზოლუცია რატომ ჩვენ უნდა ვიყოთ ეს გამარჯვებული და არა ისინი სწორედ ამიტომაც მე მრჩება და მე ვიმედოვნებ თქვენს გადაწყვეტილებას ურფასო ექსპერტებო მაყურებლის სურვილს რომ დღეს აი აქ აკვასის ეთერში გაიმარჯვოს ლეიბორისტულ პარტიამ და აგრეთვე იმედსაც გამოთქვა რომ აი სადაც შორს სტალინში გაიმარჯვოს დღეს რეალის მადრიდის რეალის გუნდი რომელიც მოიპოვებს ასე ვთქვათ ჩემპიონთა ლიგის ფინალს. მადლობა.
ახლა კი უკვე გადავდივართ ექსპერტების შეფასებაზე, მანამდე კი უნდა დავაფიქსიროთ ინტერაქტივის შედეგი და ინტერაქტივში ლიდერობენ ახალგაზრდა ლეიბორისტები. თუ ექსპერტები ვერ გამოვლენენ გამარჯვებულს, მაშინ გამარჯვებულად დასახელდებიან ახალგაზრდა ლეიბორისტები დღეს. მადლობთ. გადავდივართ ქალბატონ თამარ ჩიქოვანს. ესე იგი, ვინაიდან უკვე ახსენეს, რომ ფეხბურთის ფინალი გველოდება და ყველას გვინდა სახლებში მივიდეთ და ადამიანურად უხუროთ. ძალიან მოკლე ვიქნები. მადლობთ, საინტერესო იყო. გული დამწყდა, რომ ორივე გუნდს არ კითხეთ იმ ძალიან დიდი ციფრების შესახებ, რომელსაც თქვენ აპირებთ, რომ საინფორმაციო პოლიტიკისთვის აწარმოოთ, ანუ როგორ წარმოგიდგენიათ თავად ეს პოლიტიკა, იმიტომ რომ გადაჭარბებული არაფერი არ ვარგა, იმიტომ შეიძლება დიდი რეკლამა უწიო რაღაცას და მე ადამიანებს იმდენად ამოვიდეთ ხელში, რომ გახედვაც არ მოუნდეთ იმ პროდუქტის თუ რაღაცა იდეის მიმართ. ანუ ამასაც ძალიან კარგი დაგეგმა უნდა. 97 მილიონი ძალიან დიდი ფულია ამისთვის, აი ძალიან 10 წელზეც კი გათვლილი. ასე რომ კარგია რომ დებატი შედგა. მადლობთ. მადლობთ ხალხო თამარ, ბატონ რაულ აგიკიანი შეაფასებს ჩვენს დებატებს. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ გუნდებს გილოცავთ ამ ეტაპზე უკვე მოსვლას, ეს უკვე დიდი წარმატებაა. ჩემი ჩანაცმულობიდან გამომდინარე მიხვდებით ალბათ რომ ერთ-ერთი ვისაც სწრაფად უნდა თამაშის ნახვა მე ვარ, თუმცა მე მაინც არ შემიძლია ჩემი საჯური და ეს დებატური საკითხი მეორე გვერდზე გადავდო და ერთ რეკომენდაციას მოგცემთ ყველას, თქვენს და ვინც გამოაკიდე იმას, რომ აუცილებლად სარეზოლუციო თემასთან თქვენი кейსის კავშირი მიაბით პირველივე გამოსვლაში, რათა ეს არ დაგჭირდეთ, რომ ახსნათ მთელი დარჩენილი თამაშის განმავლობაში. ის რა კავშირშია თვითმმართველობა პირობითად ევროინტეგრაციასთან, უნდა ახსნილი ყოფილიყო кейსის წარდგენისთანავე და არა თამაშის პროცესში. ბეწვის ხიდზე გაიარა დღეს ჩემი აზრით, ვთქვათ, ლეიბორისტულმა პარტიამ, იმიტომ რომ მე მომინდა თამაში, აი მიყვარს ხომ დებატი, მომინდა ყოფილიყავი მაგათი ოპონენტი, იმიტომ რომ მე უკვე ვიცოდი და წარმომედგინა როგორ ჩავაგდებდი ამ кейსს, იმიტომ რომ კავშირი იყო ძალიან მყიფე განსაკუთრებით პირველი გამოსვლისას და ეცადეთ რომ ესეთი შეცდომები აღარ დაუშვათ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ შესაძლოა, დღესაც ეცადნენ, მაგრამ შესაძლოა უფრო მაღალ კვალიფიციურად ჩააგდონ და გააბათილონ, იმიტომ რომ თქვენი ყველა გამოსვლის ფუნქცია არის გამიჯნული, გამოყოფილი და დადგენილი. აუცილებლად კავშირს მიაქციეთ დიდი ყურადღება. და მიზეზშედეგობრივ კავშირზე რო ბრძანებდით ბატონო მიხეილ, მაშინ დაგვანახეთ ბატონო თვითმმართველობის რეფორმით, რამდენად წინ წავიწევით ინტეგრაციის ნაწილში და რამდენად სწრაფად იქნება ეს. გაითვალისწინეთ საომალოდ. დიდი მადლობა გუნდებს და მეც იმედი მაქვს, რომ კარტიპში დღეს რეალის ბენეფისი შედგება. მადლობთ, მადლობთ. ბატონ გიორგი გობრონიძე შეაფასებს დებატებს. არგით კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო გუნდებს, ლეიბორისტული პარტიის ახალგაზრდულ ორგანიზაციაზე უკვე ისაუბრეს, მე მინდა შევეხო ამ შემთხვევაში და რამოდენიმე რეკომენდაციით ასევე მიმართო, შენიშვნას ამას არ დავარქმე, უბრალოდ იქნება რეკომენდაციები თავისუფალ დემოკრატებს, იმიტომ რომ თქვენ მართლაც საკმაოდ კომპლექსური საკითხები წამოჭერით, ძალიან ბევრი და კარგი იქნებოდა რომ ყოფილიყო მათი გავრცობა, იმიტომ რომ აი საუბრობთ ვიშეგრადის ქვეყნებთან აქტიური კომუნიკაციით. კონკრეტულად რას უნდა ეხებოდეს ეს კომუნიკაცია? არ არის საჭირო შეეხოთ ყველაფერს დაწყებული სასამართლოს დამოუკიდებლობით, რომელიც არის ძალიან დიდი პრობლემა თქვა ქვეყანაში და ბევრს მსჯელობენ ამაზე, ბევრს მუშაობენ. ხო, აი ვიშეგრადის ქვეყნებთან კომუნიკაცია. რას უნდა ეხებოდეს ეს კომუნიკაცია? რისთვის გვჭირდება, როგორ წაგწევს წინ ევროპული ინტეგრაციის თვალსაზრისით? დიპლომატიური კორპუსის გააქტიურება ამ მიმართულებით კარგი იქნება თუ ამაზე ისაუბროთ რომ კონკრეტულად რა დავალებები უნდა მიიღოს სახელმწიფოსგან თქვენი აზრით დიპლომატიურმა კორპუსმა იმისთვის რომ უფრო კარგად მოხდეს საქართველოს წარმოჩენა ევროპულ ასპარეზზე. აი ეს კონკრეტიკა ნამდვილად აკლდა გეგმას და აი ეს კონკრეტული სტრატეგიული გათვლები, იმიტომ რომ აქ იყო ზოგადი ხედვა რა არის მთლიანობაში გასაკეთებელი, მაგრამ არ ყოფილა გეგმაში როგორც ასეთი, აი ეს ნიუანსები. კიდევ მეორე საკითხი იყო ის რომ კარგი იქნება რომ უარყოფის სტრატეგიაში გუნდები იყვნენ ზოგადად თანმიმდევრულნი, გამომდინარე იქიდან რომ დაიწყო მაგალითად ერთ-ერთმა გუნდმა უარყოფა იმით რომ მეორე გუნდის პოზიცია აცდენილია რეზოლუციას და თავდება შემაჯამებელის გამოსვლა იმით რომ არა ეს
არ არის აცდენილი პოზიცია რეზოლუციას, ესეც არის ნაწილი ინტეგრაციული პროცესისა, მაგრამ არა ისეთი ფართო, როგორიც არის ჩვენი ხედვა ამ შემთხვევაში. მოდი მივყვეთ ხოლმე ბოლომდე იმას, რასაც ვამტკიცებთ და მთლიანად ავაგოთ პოზიცია ერთი მიმართულებით, იმიტომ რომ ესეთი სტრატეგიის ცვლილება უარყოფისა თვითონ გუნდის შიგნით, ჩემი აზრით არ არის გამართლებული და არ აისახება პოზიტიურად გუნდის პოზიციაზე. დიდი მადლობა. მადლობთ ბატონი გიორგი, ახლა კი ქალბატონი თეონა მაჭარაშვილი შეაჯამებს დებატს. დიდი მადლობა ორივე გუნდს საინტერესო თამაშისთვის. მე ჩემს შენიშვნებს განვაზოგადებ ამ შემთხვევაში და კონკრეტულ გუნდებს არ მივაბავ. პირველ რიგში ერთი შენიშვნა, რომელიც ორივე გუნდს ეხება, არის ტონი, რომელიც გასდევდა ორივე გუნდის დებატებს და ამაში მე ვგულისხმობ რას, რომ ორივე გუნდის პოზიციონირებაში ისე იყო წარმოჩენილი, თითქოს ევროინტეგრაცია არის თვითმიზანი და არა მიზნის მიღწევის საშუალება. მაშინ, როდესაც რეალურად ევროინტეგრაცია არის შესაძლებლობა, რომ ჩვენი მოქალაქეები ერთის მხრივ უკეთესად ცხოვრობდნენ, ხოლო მეორეს მხრივ სახელმწიფო ინტერესი იყოს უფრო დაცული. ხოლო თქვენს თამაში შეჩანდა თითქოს ჩვენ ხელოვნურად უნდა გავიზიაროთ ვიღაცის ღირებულები, იმისთვის რომ ვიღაცის წევრი გახდეთ და თითქოს ეს არის თვითმიზანი და არა ინსტრუმენტი მიზნის მისაღწევად. ეს პირველი. მეორე, როდესაც ვსაუბრობთ რაღაც პრობლემების გადაჭრის გზებზე, ალბათ რეკომენდაცია ის იქნება, რომ ვიფიქროთ უფრო სისტემურად, იმიტომ რომ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ნების გარეშე ძალიან რთული არის რაღაცების გაკეთება, თუმცა პოლიტიკურ ნებაზე არ უნდა იყოს დამოკიდებული ისეთი მნიშვნელოვანი სისტემების ფუნქციონირება, როგორიც არის სასამართლო თუ მედია. ეს მეორე და მეოთხე არის ზოგადი რეკომენდაცია ასე მესამე უკაცრავად არის ის რომ აუცილებლად დავითვალოთ ყველა მონაცემები თუ რის საფუძველზე რას ვამბობთ. ეს არის ძალიან უკიდურესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მაგალითს მოვიყვან. როდესაც ვამბობთ რომ 4 მილიონი დავახარჯავთ ჩვენ საინფორმაციო კამპანიას, მაგალითისთვის 800 ევროთ შესაძლებელი არის სიტყვაზე მილიონ ადამიანს მივაწოდოთ ხმა Facebook-ის მეშვეობით. 1000 ევროთ შესაძლებელია 10000 გაზეთის დაბეჭდვა. წინასწარ მოვიძიოთ კონკრეტული ფაქტები და კონკრეტული მონაცემები თუ რას ვაფუძნებთ ჩვენს ციფრებს, იმიტომ რომ 4 მილიონი ნამდვილად გააჭარბებული იყო, როგორც ჩემმა კოლეგამ აღნიშნა საინფორმაციო კამპანიისთვის. და ბოლო კიდევ ასევე ზოგადი კომენტარი იქნება ასევე ის, რომ ძალიან კარგი არის ემოციაც და ხუმრობის ელემენტიც ყოველთვის დებატებში, თუმცა ვეცადოთ, რომ არაეთიკურები არ ვიყოთ და პატივი ვცეთ ერთმანეთს და შევინარჩუნოთ ყოველთვის აი ესეთ ოპონენტის პატივისცემის მომენტი. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ ორივე გუნდს. პირიქით მადლობთ ბატონ თეონა. მე კი დიდხანს არ დავაყოვნებ და გეტყვით, რომ დღევანდელ დებატებში გაიმარჯვეს ახალგაზრდა ლეიბორისტების წარმომადგენლები. გულოცავთ მათ ნახევარფინალში გადასვლას, ჩვენ კი შემდეგ შაბათს ახალი გუნდებით და ახალი არანაკლებ საინტერესო თემით დაგიბრუნდებით. მადლობთ ყურადღებისთვის.